ქვეყნის ევროპული გზის ალტერნატივა და შეჩერებული ასოცირება პროტესტი იანუკოვიჩის გადაწყვეტილებას სამთავრობო კრიზისი მასშტაბური ძალადობა მრავალსაათიანი საპროტესტო აქციების დარბეული მონაწილეები და ათეულობით ნაცემი ჟურნალისტი როგორ ვითარდება პროცესები უკრაინაში და იქონიებს თუ არა შექმნილი ვითარება გავლენას საქართველოზე Discussi argumentebshi chveni stumrebi Zurab Chiaberashvili, David Zurabishvili, Pikria Chikhradze, Tengiz Pkhaladze da Keteman Tsikhelashvili iknebian. Და რეკლამის შემდეგ არგუმენტები კვლავ პირდაპირ ეთერში, როგორც უკვე გითხარით, ჩვენი სტუმრები არიან ქეთევან ციხალაშვილი, ზურაბ ჭიაბერაშვილი, დავით ზურაბიშვილი, ფიქრია ჩიხრაძე და თენგიზ ფხალაძე ჩაგვერთვება ასევე დისკუსიის მიმდინარეობისას პირდაპირ ეთერში. Დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუმრები და საუბრობთ დღეს საკმაოდ მნიშვნელოვან თემაზე უკრაინაში მიმდინარე პროცესებზე. Უკრაინაში ჩავიდნენ ოპოზიციის წარმომადგენლები, იქ ჩასვლას გეგმავს საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილის, თუმცა ბატონ დავით მართველი პარტიიდან არ ჩასულა არა. Opposition მხარდასაჭერად კიევში. Ეს როგორ შეგვიძლია განვიხილოთ, როგორც საქართველოს ახალი ხელისუფლების პოლიტიკა რუსეთთან მიმართებაში შესაძლოა ესე განვიხილოთ? Არა, ეს არ არის რუსეთთან მიმართებაში ესეთი პოლიტიკა. Ეს არ არის რუსეთთან მიმართებაში. Ეს არის, მე მგონი, ძალიან ნორმალური, იმიტომ რომ ჩვენ რა თქმა უნდა ჩვენს დამოკიდებულებას გამოვხატავთ არაერთხელ იქნება გამოხატული საქართველოს ოფიციალური წლების მხრიდან რომ ჩვენ თქუნდა უკრაინელი ხალხის მისწრაფებას ევროკავშირში შევიდნენ ევროინტეგრაციის პროცესში ჩვენთან ერთად წავიდნენ იმ გზას და ერთად შევიდეთ ევროპაში ამას სრულად უჭერთ ხარს და მიგვაჩნია რომ ეს ასეც მოხდება მაგრამ აი ამ კონკრეტულ პროცესში ჩარევას ხელისუფლება სხვა პასუხის გებლობა თქვა ოპოზიციის წარმომადგენელს ცხადიათ გაცილებით თავისუფლად შეუძლია თავისი აზრის დააფიქსიროს იქაც ჩავიდეს კრებავთ ბარიკადზე დადგეს ეს სხვა ამბავია ხელისუფლების პასუხის გებლობა არის სხვა ანუ როდესაც ის ოფიციალურ პოლიტიკაში და ბუნებრივია ამ შემთხვევაში ეს რაღაცნაირად უფრო ნეიტრალური და რაღაცნაირად არ იქნება საქმული რაღაცა ძალიან უხეში ჩარევა სხვა ქვეყნის საქმეებში აი ამას ხელისუფლება ბუნებრივია ერიდება თუმცა ჩვენი პოზიცია თავისთავად დამოკიდებულება იმ პროცესების მიმართ რაც უკრაინაში მიმდინარეობს მე მგონი საკმაოდ გამჭვირვალე და ცალსახა აგრეთვე ჩვენ თვალყურს ვადევნებთ როგორ განვითარდება მოვლენები ჩვენ მოუწოდებთ რომ რაღაცნაირად გადაიჭრას ის საკითხი და ის პრობლემა რასაც ხალხი ითხოვს მოლაპარაკებების გზით შეთანხმებების გზით კონსტიტუციის გზით და კანონის გზით ეს არის ჩვენი მოთხოვნა და ჩვენი პოზიცია და მოვლენების განვითარების და შესაბამისად ჩვენ კიდევ გამოხატავთ ჩვენ პოზიციას და ხელისუფლებას გამოხატავს როგორ განვითარდება მოვლენები გასაგებია, დიდი მადლობა. ბატონ ზურაბ, საპარლამენტო უმცირესობის ლიდერი ამბობს, რომ დავით ბაქრაძე აცხადებს, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, როგორ განვითარდება მოვლენები უკრაინაშიო და თუ კი გამოიმარჯვებს ეს დასავლური კურსი, ეს ჩვენი ქვეყნისთვისო, საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, ამიტომ ციტირება მოვახდინო, რაც დღეს უკრაინაში ხდება, განსაზღვრავს იმას, რა მოხდება მომავალი წლების განმავლობაში საქართველოსში, ამბობს დავით ბაქრაძე. აი, უკრაინის სცენარის განმეორებას თქვენ რამდენად დასაშვებად მიიჩნევთ? Ზოგადად საქართველოში მე ვფიქრობ რომ ეს კითხვა დღეს არ არის აქტუალური ჩვენ უკრაინაც მოლდოვაც საქართველოც ზოგადად დაინტერესებული ვართ აღმოსავლეთ პარტნიორობის ამ შეკითხვას ვამე თქვენი თანაგუნდელები აქედან გამომდინარე გახდა ეს შეკითხვა აქტუალური კი მოახსენებ ჩვენ ზოგადად საქართველოს დაინტერესებული უნდა ვიყოთ აღმოსავლეთ პარტნიორობის პროგრამის წარმატებით და ამ პროგრამის წარმატება დიდწილად არის დამოკიდებული უკრაინის პოზიციაზე, იმიტომ რომ იმ 6 ქვეყნიდან, რომელსაც თავის დროზე პოლონეთისა და შვედეთის ინიციატივით შეიქმნა პროგრამა, უკრაინა იყო ერთ-ერთი საკვანძო და გადამწყვეტი. უკრაინის დღევანდელი ხელისუფლების უარი ხელმოწერაზე ასოცირების ხელშეკრულების პარაფირება 2 წლის წინ მოხდა. ის რაც ჩვენ ახლა გავაკეთეთ, ეს უკრაინამ გააკეთა გაცილებით ადრე და აქამდე უკრაინას ხელმოწერაში ხელს მნიშვნელოვნად უშლიდა იულია ტიმოშენკოს პატიმრობა და ეს საკითხი. მაგრამ საბოლოო ჯამში როგორც აღმოჩნდა, გადამწყვეტი როლი ითამაშა პუტინის საგარეო დოქტრინამ, რომ მას უნდა თავის გავლენის სფეროში დაიტოვოს უკრაინა. ამიტომ თვითონ ამ პროგრამის წარმატებისთვის მნიშვნელოვანია უკრაინის სვლა ევროკავშირისაკენ. ეს კომენტარი რაც გააკეთა დავით ფაგრაძემ, მე მოუსმინე ასევე დავით უსუფაშვილს პარლამენტის თავმჯდომარემ და ემთხოვდა ერთმანეთს თუ კი უკრაინა ასე ვთქვათ უკრაინისთვის ეს პროგრამა იქნება წარუმატებელი მაშინ ზოგადად შეიძლება პროგრამა ჩაითვალოს წარუმატებლად რაც შეიძლება ასევე აისახოს საქართველოზე მოლდოვას ყავს თავისი გამწევი ძალა რუმინეთის სახით ევროკავშირში
ჩვენც ბუნებრივია ძალიან ბევრი ქვეყანა გუჭერს მხარს და იგივე პოლონეთი და შვედეთი თქვენ კარგად იცით საქართველოს მეგობრები არიან, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ აი ეს რკალი გაარღვიოს უკრაინამ და ჩვენ ერთად ვიაროთ ევროპისაკენ. ბატონ ზურაბ, გასაგებია, თუმცა მიიღო უკვე ოფიციალურმა კიევმა გადაწყვეტილება ამასთან დაკავშირებით, არ მოაწერა ხელი ასოცირების ხელშეკრულებას. ეს ბუნებრივია, ეს მიიღო უკრაინის ხელისუფლება. მეც მივხვდავდი იმისა, რომ ოპოზიციას წარმოადგენ, არ შეუდგები ახლა ვთქვათ ან ხელისუფლების ან ოპოზიციის კრიტიკას უკრაინაში. ჩვენი ინტერესიც პირველ რიგში არის, რომ შენარჩუნდეს მშვიდობა და მოვლენებმა არ მიიღოს რაღაც ცუდი სცენარით განვითარება, რაც პირველ რიგში პუტინის ინტერესშია. ჩემი თანაგუნდელებიც კიევში იმყოფებიან მხოლოდ იმიტომ, რომ გამოუცხადონ ზოგადად სოლიდარობა, რადგანაც ბატონი დავითი საუბრობდა უკრაინელ ხალხს და მათ ევროპულ მისწრაფებას. Da bunebrivia ჩვენ გვაქვს საშუალება, რომ ჯერ ერთი კლიჩკოს პარტია არის ჩვენი პარტიის, ასე ვთქვათ, მეგობარი პარტია. ჯერ კიდევ ერთი წლის წინ ჩვენ მემორანდუმი გავაფორმეთ და ბუნებრივია, მაგრამ ეს არაფერს არ ნიშნავს. ჩვენ პატივს ვცემთ უკრაინელი ხალხის არჩევანს და გვინდა, რომ მათ შეინარჩუნონ თავიანთი სუვერენიტეტი. ჩვენ გვინდა, რომ უკრაინელმა ხალხმა გადაწყვიტოს და არა პუტინმა გადაწყვიტოს უკრაინის ბედი. ამაში მთელი საქართველო დღეს ერთად დგას ამ სოლიდარობის აქციაში და ბუნებრივია უნდა ვესწრაფოდეთ იმას, რომ შენარჩუნდეს მშვიდობა. თქვენ კარგად იცით, რომ კაჩინსკი, ლეხ კაჩინსკის ძმა ჩავიდა კიევში ასევე და მისი გზავნილიც იყო ერთადერთი, რომ რაც შეიძლება უნდა მოხდეს აუცილებლად მშვიდობის ფარგლებში ეს ყველაფერი. გააკეთა განცხადება პოლონეთსა და შვედეთის საგარეო საქმეთა მინისტრებმა სიკორსკიმ და ბილტმა და მათი მესეჯიც ეს იყო, რომ მშვიდობის ფარგლებში მოხდეს ეს. ბატონ ზურაბ, ის რომ უკრაინამ ხელი არ მოაწერა ასოცირების ხელშეკრულებას, ამაში ალბათ რა ვიცი, არ ვდაობთ და ვთანხმდებით, რომ რუსეთის აქტიური ჩარევა მოხდა, ხო? როგორ ფიქრობთ თქვენ, რამდენად მოახდენს რუსეთი და გააძლიერებს ზეწოლა საქართველოს ხელისუფლებაზე და საქართველოზე მთელი ამ ერთი წლის განმავლობაში, რომელიც ჩვენ გვაქვს ის ერთი წელი გასავლელი, რასაც ქვია პარაფირებიდან ხელმოწერამდე. რამდენად გაძლიერდება ეს ზეწოლა და რამდენად შეძლებს საქართველოს ახალი ხელისუფლება, რომ წინ აღუდგეს რუსეთის ზეწოლას? ისე უკრაინიდან დამზადებულია საქართველოს ახალი ხელისუფლება. უკრაინიდან დავიწყო, თუ იანუკოვიჩს რაიმე კრიტიკა ეკუთვნის დღეს, ეკუთვნის იმიტომ, რომ განვლილი წლების განმავლობაში, ასე ვთქვათ, კითხვა უნდა დაისვას, გაკეთდა თუ არა საკმარისი, რომ შემცირებულიყო უკრაინის დამოკიდებულება რუსეთზე და გამოიყენა თუ არა ყველა რესურსი ამისათვის. საქართველომ განვლილი 10 წლის განმავლობაში შეძლო, რომ ენერგოდამოკიდებული არ ყოფილიყო რუსეთზე. ეს ჯერ კიდევ 2006-7 წლებში იქნა მიღწეული. საქართველო, მაგალითად, საქართველოს საგარეო ვაჭრობის 30% მოდის უკვე თურქეთზე, 26% მოდის ევროკავშირის ქვეყნებზე. შემცირდა რუსეთის ხვედრითი წილი და ეს თვითონ რუსეთის ბრალია, იმ ემბარგოთი, რომელიც 2006 წელს დაგვიწესა. ამდენად დღეს ეკონომიკის თვალსაზრისით რუსეთს ნაკლები ბერკეტი აქვს, თუმცა რა თქმა უნდა, ჩვენ ყველამ უნდა ვიზრუნოთ საიმისოთ, რომ გაისათ, როდესაც ხელმოწერამდე ღმერთმაქნას თუ მივედით, უცბად არ ჩაიკეტოს განსაკუთრებით ღვინისთვის და მინერალური წყლისთვის რუსული ბაზარი. რუსეთი ალბათ ამას შეეცდება. მეორე საკითხი არის, რადგან ქალბატონი ქეთი მუშაობს, ეს არის მართლმხართები და ოკუპირებული ტერიტორიები, მაგრამ და რუსეთმა 2008 წელს, იმიტომაც გადადგა ისეთი სამხედრო ნაბიჯი საქართველოს მისამართით და მოახდინა სამხედრო აგრესია, რომ ყველა სხვა მნიშვნელოვანი ბერკეტი, განსაკუთრებით ეკონომიკური, საქართველოს მიმართ უკვე დაკარგული ჰქონდა. დღესაც მე ვფიქრობ, რომ ეს ერთადერთი სამხედრო ძალა აქ შენარჩუნებული. ჩვენ კარგად გვახსოვს, რომ უკრაინის მიმართებაში ის ყოველთვის ამ კარტის გათამაშებას ცდილობდა, რომ ავიღოთ ჩვენ ყირიმის პრობლემა ან აღმოსავლეთ უკრაინის შედარებით პრორუსულად განწყობილი მოსახლეობა. ამიტომ ჩვენ არ ვიცით ჯერ კიდევ რა არის კრემლის გეგმებში. თუმცა კიდევ ერთხელ ვთქვა, კრემლი ყველანაირად შეეცდება, რომ მოლდოვა, უკრაინა, საქართველო მაქსიმალურად შეაფერხოს ევროინტეგრაციის გზაზე. გასაგებია, თუმცა აკაკი მინაშვილი რას გულისხმობს, საინტერესო ამიტომ ჩდება შეკითხვა, როდესაც ის ამბობს, რომ უკრაინის სცენარი საქართველოში განმეორდება ერთ წელიწადშია. აქნა გამომდინარე? ანუ იცით რა არის? აქ უკვე ჩვენ ჯერჯერობით უნდა დაველოდოთ, ნახოთ რა მოხდება უკრაინაში. ერთ რამეს ვიტყოდი უბრალოდ, რომ კიდევ ერთ თუ რაიმე ამ შემთხვევაში მე შედარებით თავისუფალი ვარ, ასე ვთქვათ, უკრაინის ხელისუფლება გავაკრიტიკო.
Yanukovych-ს არ უნდა, ასე ვთქვათ, ქართული გამოთქმამობა ხელზე არ უნდა დაეხვია უკრაინელი ხალხი. ბოლო მომენტამდე ის ამბობდა, რომ ჩვენ ხელს ვაწერთ და საკვანძო მომენტში თქვა უარი და პროტესტი ამან გამოიწვია, თორემ მას მაგალითად ორი სამი თვით ადრე რო ეთქვა, რომ პუტინის გან ამ ხელას ეწოლა არის და ჩვენ დიდ ეკონომიკურ ეფექტს მივიღებთ და მოდით დაგვეხმარეთ, მე ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ევროკავშირი მოასწრებდა იმგვარი ეკონომიკური პაკეტის შეთავაზებას უკრაინისათვის, რომ ამ დღეში არ აღმოჩენილიყო ეს. დიდი მადლობა ბატონ ზურაბ. ქაპიტონ ქეთი, ბატონ ზურაბის თანაგუნდელი აკაკი მინაშვილი ამბობს, რომ რუსეთი მოახდენს საქართველოს ზეწოლას და საქართველოს ახალი ხელისუფლება ვერ გაუძლებს ამ ზეწოლას. გასაგებია, რომ ხელისუფლებამ შეარბილა პოლიტიკა რუსეთთან და მისი პოლიტიკა უფრო კონსტრუქციული გახდა და უფრო ვთქვათ ისეთი ლოიალური. რა გეგმა აქვს საქართველოს ახალ ხელისუფლებას, თუ კი მართლაც მოხდება ზეწოლა რუსეთის მხრიდან და გააძლიერებს ის ზეწოლის, ვთქვათ, ზეწოლას მთელი ამ ერთი წლის განმავლობაში, რომელიც გვაქვს მომავალში, სწორედ აი ახსენე უკვე პარაფირებიდან ხელმოწერამდე პერიოდში. კი ბატონო, ჩვენ რეალისტები ვართ, მე არ გამოვრიცხავ იმ ვარიანტს, რომ ეს ზეწოლა გაგრძელდეს პირველ რიგში. რა ფორმა ექნება ამას და გაძლიერდება თუ არა, ეს სხვა საკითხია. მე ვეთანხმები ბატონ ზურას იმ ნაწილში, რომ რუსეთმა გარკვეულწილად დამოწურა კონვენციური ბერკეტები, რასაც იყენებს დავშვათ სხვა ქვეყნებში, ჩვენს მეზობელ ქვეყნებში, იგივე მოლდოვაში, უკრაინაში, სომხეთში. ეს არის კონფლიქტები, კონკრეტულად ამ მიმართულებასთან დაკავშირებით რუსეთმა უკვე გააკეთა უარესი მართლაც 2008 წელს მოახდინა ამ რეგიონების აღიარება და ძალიან ღია ოკუპაცია და ეს ინსტრუმენტები უკვე დახარჯული აქვს, ასე რომ ვთქვათ. ის რაც მიმდინარეობს დღეს, ეს არის მავთულხართების სხვადასხვა ფორმის ბარიკადების მშენებლობა ხანდახან, ტრაფარეტების, სხვადასხვა ფერის რკინის ბოძების მართლაც და მიწათხრილების, რაც ხალხისათვის ძალიან სერიოზულ ჰუმანიტარულ პრობლემას ქმნის, რომ არაფერი ვთქვათ სამართლებრივ მხარეზე და საერთაშორისო სამართლის და ქვეყნის სუვერენიტეტის დარღვევის ფაქტზე, როგორც მოცემულობაზე. აი ეს არის, როგორც ჩანს, ის ბერკეტები, რომელიც სწორედ გააქტიურდა და შეუძლებელია არ დავინახოთ ამ კონტექსტში ვილნიუსის, ასე ვთქვათ, წინ და სწორედ პერიოდში, ფაქტობრივად ამ დღეებში მიმდინარეობს. როგორც ჩანს, ეს არის ნიშანი და ეს არ არის მთლად ასე ძნელად წაკითხვადი, თუ ერთმანეთთან დავალაგებთ იმ ფაქტებს, რაც ხდება, თუნდაც დღეს რა განცხადებები ის მაგალითად გაკეთდა რუსეთის პრეზიდენტის მხრიდან სომხეთში, ის რომ ამერიკაში გააძლიერებს გავლენა, ეს არ ვიცი კონკრეტულად რა გულისხმობს, იმიტომ რომ მისი გავლენა გარკვეულწილად არის, ყოველ შემთხვევაში არის იგივე სამხედრო ბაზების სახით დღეისათვის ოკუპირებულ ტერიტორიებზე, მაგრამ რა თქმა უნდა არ არის ქართველი ხალხის და ქართველი ხელისუფლების პოლიტიკურ ნებაზე, კულტურულ არჩევანზე და ზოგადად სტრატეგიულ არჩევანზე, რომელსაც ქვია ევროპული არჩევანი. ალბათ ეს არის ის გამაღიზიანებელი ფაქტორი, რომელსაც სამწუხაროდ რუსეთი აღიქვამს კონფრონტაციულად. იცით რაში არის საქმე? ჩვენი კი არ შევარბილეთ, მე ამას დავარქმევდიო, ჩვენ გვაქვს რუსეთთან ურთიერთობების ნორმალიზების მცდელობა. ეს არის ძალიან ბუნებრივი სწრაფვა ისეთი ქვეყნისათვის, როგორიც საქართველოა, პატარა ქვეყნისათვის, რომელსაც უზარმაზარი მეზობელი ყავს. ამ მეზობელთან ასწლეულების გამოცდილება აქვს, საკმაოდ რთული ურთიერთობების სხვა სიტყვა რომ არ ვუწოდოთ, ფაქტობრივად იმპერიის, ასე ვთქვათ, სივრცეში ცხოვრების, საიდანაც, ასე ვთქვათ, თავი დავაღწიეთ და დღეს გვინდა, რომ ჩვენ ისევე როგორც ჩვენ ამას თანამედროვე რუსეთმაც 21 საუკუნის პარამეტრებით, ასე ვთქვათ, შეაფასოს და დააფასოს ის ჩვენი და ევროპული მიდგომა ამ შემთხვევაში ემთხვევა. ევროპა ამბობს იმას, რომ აღმოსავლეთის პარტნიორობა არ არის მიმართული რუსეთის წინააღმდეგ. ჩვენ ვამბობთ, რომ საქართველოს ევროპული არჩევანი, მისი განვითარება არ არის მიმართული რუსეთის წინააღმდეგ. და ცხადია, ცივილური ფორმებით ბუნებრივია, რომ მეზობელ სახელმწიფოს ჰქონდეს გარკვეული, ასე ვთქვათ, ინტერესი, მაგრამ ის, რაც ხდება დღეს, განსაკუთრებით რაც ხდება ჩვენთან საქართველოში, აი ინსტრუმენტებზე ვსაუბრობდი, მართულხართებზე. ეხლა ამაზე ზედმეტია საუბარი, რომ ეს 21 საუკუნისთვის კი არა, მართლაც აბსოლუტურად სამარცხვინო ფორმაა, თუ ამას რაიმე ინტერესები რეალურად აქვს. ქაპიტანი, აი კონკრეტული გეგმა რა აქვს საქართველოს ახალ ხელისუფლებას, რომ გაუძლოს ამ ზეწოლას და დაუპირისპიროს ძალა, თუ არ ვიცი, აი ცივილიზებული ფორმები ახსენეთ თქვენ, აი რას გულისხმობთ ამაში, რა არის კონკრეტული გეგმა? ჩვენი პოლიტიკა ფაქტობრივად არის ის გეგმა და ის შემართება, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია. რას ნიშნავს ეს? ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ
ამ გამოწვევებს ძალიან პრინციპულად ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მხარდაჭერით უნდა გაუძლოთ, რას ნიშნავს უნდა გაუძლოთ? ეს არ ნიშნავს, რომ შვიდათ უნდა უყუროთ, ან დინჯათ უნდა აღვიქვათ. ეს ვერ მოხდება ვერც ემოციურ დონეზე, ვერც პოლიტიკურ დონეზე, ასე შემდგომ. მაგრამ ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ თუ სცენარია საქართველოს გარკვეულ პროვოკაციაში ჩათრევა, იმისთვის, რომ ჩვენ ამ ევროპისკენ მიმავალი გზიდან გარკვეულწილად გადაუხვიოთ, ან სადღაც მერე ჩიხში აღმოჩნდეთ, აი ეს არ უნდა დაუშვათ არაფერთ. ანუ არანაირად არ უნდა წამოვეგოთ პროვოკაციაზე. ჩვენ ამის სამწუხარო გამოცდილებაც გვაქვს, რაც ძალიან ძვირად დაგვიჭდა. ამიტომ ერთი ფორმულა რაც არის, ჩვენ არა გვაქვს ემოციებით ქვეყნის მართვის ფუფუნება. სულ ვამბობ ამას. შეიძლება ეს არც არის ფუფუნება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თუ ვინმე ასე გონია, გუზემ ჯიღის რტყმა და ძალიან ხმამაღალი სიტყვების ყვირილი არ არის ხოლმე ყოველთვის იმ შედეგის მომტანი, რომელიც ჩვენ გვინდა. ამიტომ ჩვენ ვიქნებით პრინციპული ერთი საერთაშორისო საზოგადოების მხარდაჭერის მოპოვების და მე იმედი მაქვს, რომ ვილნიუსის შემდგომ უკრაინაში განვითარებული მოვლენების, იგივე სომხეთთან მიმართებაში განვითარებული მოვლენების ფონზე ევროკავშირის ჩართულობა იქნება უფრო პრინციპული. საერთაშორისო ვილნიუსი გამოცდა და ტესტი მარტო ჩვენთვის არ არის, ეს ორმხრივია, ეს ევროკავშირის პოლიტიკისთვისაც არის. მე მენიშნა ძალიან კარგად ზოგიერთი წევრი ქვეყნის მეთაურის გამოსვლები, ისინი ამბობენ, ეხა დრო არის იმისა, რომ ჩვენ კონკრეტული ბერკეტები დავეხმაროთ ჩვენს პარტნიორებს და გამოუცხადოთ მდგრადი სოლიდარობა. აი ამის იმედი გვაქვს, თუმცა ჩვენ ამ გზაზე არ უნდა დაუშვათ შეცდომები, ვიყოთ პრინციპულები და აუცილებლად მივიდეთ მიზნამდე, რომელსაც ჰქვია ხელმოწერი და რა თქმა უნდა შემდგომი ინტეგრაცია ევროპაში. დიდი მადლობა. ბატონ დავით. უბრალოდ კეთილ კარგად ილაპარაკავ პრინციპში რა გეგმაც უნდა კონდეს და რეალურად ის არის არაფერი, რაღაც განსაკუთრებული გეგმა არ არის აქ საჭირო. სწორედ ერთი გეგმაა ის, რომ მუდმივად უნდა იყოს საქართველოს თემატიკა და რუსეთის ეს კმედებები მათუხლებთან დაკავშირებით, რაც არის, როცა ევროპელ პარტნიორებთან გვაქვს ურთიერთობა და დასავლეთთან, აი მათ იმ მხრიდან უნდა იყოს რუსეთის ზეწოლა ამ დროს და ეს ჩვენ მუდმივად უნდა ვახმოვანებდეთ ამას. არ არის საჭირო მაინც და მაინც რუსეთს ვაგინოთ და რაღაც მიუვარდეთ ტანკებით, ეს გასაგებია. მეორე მხრივ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ასევე ჩვენს შიდა პოლიტიკას, ანუ იმ რეფორმების გატარებას, რომელიც არის დაგეგმილი სწორედ დემოკრატიის ინსტიტუტების მშენებლობის თვალსაზრისით, სამართლებრივი სახელმწიფოს მშენებლობის თვალსაზრისით და ძალიან ბევრი მიმართულებით. აი, ანუ ჩვენ თვითონაც უნდა დავემსგავსოთ უფრო ევროპულ ქვეყანას. ის მოთხოვნები, რაც არის ევროპის და ევროკავშირის ქვეყნებისათვის, ჩვენ მაქსიმალურად უნდა შევასრულოთ დღეს უკვე. უნდა დავიწყოთ უკვე ამაზე ფიქრი, იმიტომ რომ რაც გვერგო მემკვიდრეობით, ეხლა გვერგო რაღაცა თავისი რაღაც პლუსებით, მინუსებით, მაგრამ ის სისტემა, მაინც რაც გვერგო, ეს უფრო იყო ავტორიტარული სახელმწიფოს თვის შესაძლებელი. ჩვენ ვართ ახლა იმ პროცესში, როდესაც უნდა გადავიდეთ რასაც დემოკრატიული სახელმწიფოებრიობის მშენებლობას, რაც არ არის ადვილი. არ არის ადვილი, ძალიან ბევრი პრობლემაა, მაგრამ ეს გეგმა, მეტი გეგმა ახლა აქ სხვა მხრივ. ჩვენ რაღაც როგორც იტყვა ველოსიპედს ვერ გამოიგონებ. ყველა ქვეყანას ეს ჭირდება. ერთის მხრივ დემოკრატიული ინსტიტუტების მშენებლობა, მეორე მხრივ როგორც გითხარით დასავლეთის და ჩვენი პარტნიორების მხარდაჭერა. აი ეს უგულისხმოა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ბატონ ზურაბ, ბატონი დამცაობრობდა თქვენს ხელისუფლებაზე, ხომ არ გეკნებოდათ მცირე რეპლიკისთვის დროს მოგცემდით თუ გინდა? არა, ერთი მე ბოლო პერიოდის განმავლობაში მნიშვნელოვან ძვრებს ვატყობ ხელისუფლების რიტორიკაში, უფრო რეალიზმისკენ, იმ ასე ვთქვათ ძალიან ილუზორული განცხადებებიდან, რაც თავიდან კეთდებოდა, ამას კრიტიკად ნამდვილად არ მინდა კრიტიკის სახით თქვა. უბრალოდ თავიდან ჩვენ გვესმოდა რუსეთთან ნორმალიზების მომხრენი ჩვენ ვართ, ბუნებრივია, მაგრამ მარტივ მაგალითს მოყვან პრეზიდენტმა იანუკოვიჩმა ხელისუფლებაში სწორედ მოვიდა რუსეთთან ურთიერთობის ნორმალიზების ლოზუნგით უკრაინაში და მან ხელისუფლებაში მოსვლიდან სამ თვეში ძალიან მნიშვნელოვანი სტრატეგიული დათმობები, მათ შორის სევასტოპოლის ბაზასთან დაკავშირებით გააკეთა რუსეთის მისამართი, სერიოზული რევერანსი. საბედნიეროდ ნაციონალურმა მოძრაობამ რუსეთთან ურთიერთობის მაგიდაზე არ დატოვა რაიმე მნიშვნელოვანი სტრატეგიული საკითხი, რასაც შეიძლებოდა ეგრევე ხელი მოწეროდა და ჩვენ ეს საფრთხე არ გვემუქრებოდა, მაგრამ იანუკოვიჩის მაგალითი გვიჩვენებს, რომ რაც არ უნდა სტრატეგიულ საკითხებში დაუთმო რუსეთს, რუსეთ ისეთი მადა აქვს, რომ ის ყოველთვის გადმოდის შემდგომ შეტევაზე. მე ძალიან დადებითად მენიშნა ასევე ხელისუფლების რიტორიკაში ის ცვლილება, რომ ადრე ჩვენ გვესმოდა, რომ ერთ-ერთზე უნდა გავმართოთ დიალოგი რუსეთთან, ეხლა და ჩვენ მუდმივად ვამბობდით, რომ რუსეთთან ერთ-ერთზე დარჩენა ეს არის ძალიან მძიმე მდგომარეობა საქართველოსთვის, აუცილებელია დასავლეთ
პარტნიორებთან ერთად რუსეთთან ლაპარაკი და საქართველოს რუსულ ევროპულ რუსულ ამერიკულ დღის წესრიგში შენარჩუნება საქართველოს საკითხის და ბოლოს ნამდვილად ჩემი სურვილიც არის რომ დავემსგავსოთ ევროპას ოღონდ ნუ იქნება შერჩევითი სამართალი ამას ურჩევდით დღევანდელ ხელისუფლებას გასაგებია თუმცა მაინც პროგრესია თქვენს ურთიერთობებში ბატონო ზურაბ ითვალისწინებს ხელისუფლება როგორც ამბობთ თქვენ შენიშვნებს ჩვენ მე ყოველთვის ასევე ვიმეორებ და თქვენს ეთერშიც გავიმეორებ რომ ჩვენ ვართ იმ ტიპის ოპოზიცია, რომელსაც თვითონ აქ ხელისუფლებაში ყოფნის გამოცდილება, ამიტომ რასაც ბატონი ზვიადიძე გური საუბრობდა, ან რასაც ქალბატონი ქეთი ბატონი დავით საუბრობს, ბუნებრივია ბევრი რამ მენიშნა, ეს ხელისუფლებაში როცა ცოტა მწიფდები, ბუნებრივია ამ ტიპის რეტორიკაზე გადადიხარ, ჩვენ ეს გავლილი გვაქვს, გამოცდილი გვაქვს, ამიტომ ჩვენი კრიტიკა არ არის ხოლმე უბრალოდ ხელაღებითი და უპასუხისგებლო და ეს ბუნებრივიც არის მივესალმებით იმას რაც მოგწონს. აგობინაშვილის კომენტარზე ამას ვერ ვიტყვით ახლა. კი ბატონო. წინასწარ აპოკალიფსი დაგვიხატა აქ. კარგი ჩვენ აქ დავით საყვარელიძის კომენტარიც გვაქვს ამაზე ვისაუბროთ საკმაოდ რადიკალური პოსტი დაწერა დღეს სოციალურ ქსელში ბატონმა დავითმა ამაზე მოგვიანებით, თუმცა მანამდე აქ ბატონ ფიქრია. რუსეთისგან მომავალ, ასე ვთქვათ, შესაძლო აგრესიას ახალი ხელისუფლება უპირისპირებს არაემოციურ პოლიტიკას და პროვოკაციებზე არ წამოგებას. აი, რამდენად თანმიმდევრულად გეჩვენებათ საქართველოს ახალი ხელისუფლების პოლიტიკა რუსეთთან მიმართებაში? მიპასუხეთ და შემდეგ თენგიზ ფხალაძეს ჩავთავთ ჩვენს დისკუსიაში. კი ბატონო, ერთი რომ პოლიტიკა ამ შემთხვევაში მით უმეტეს ასეთ სიტუაციაში, როდესაც რუსეთისნაირ მეზობელთან გვაქვს საქმე, უნდა იყოს რაციონალური, არაემოციური, პრაგმატული ყველანაირად, ეს აბსოლუტურად ბუნებრივია, მისაღებია და გასაგებია. იმიტომ რომ ემოციებით შეიძლება ბევრი სხვა საკითხი გადაწყვიტო, მათ შორის ქვეყნის შიგნით რაღაცა პრობლემებს მიხედო, მაგრამ ბუნებრივია ეს ძალიან რთული თემა არის და შესაბამისად აქ ძალიან სერიოზული პრაგმატიზმია საჭირო. მე ერთი რამე მინდა ვთქვა, რომ საგარეო პოლიტიკის საკითხი ბუნებრივია ერთის მხრივ არის კარდინალური განსხვავება, როდესაც ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის არის საუბარი, მაგრამ ჩვენნაირი ქვეყნისათვის, რომელსაც არჩეული აქვს ეს გზა და ეს გზა არ არის არც დღევანდელი ხელისუფლების არჩევანი, არც წინა ხელისუფლების არჩევანი და ყველანი ვთანხმდებით, რომ ეს არის ჩვენი ხალხის, ქართველი ხალხის ისტორიული არჩევანი, რომლის რეალიზება სამწუხაროდ ჩვენ ვერ შევძელით თავის დროზე და ძალიან დაზიანდა ჩვენი ქვეყანა და ჩვენი ისტორია და ჩვენი ხალხი ამ თვალსაზრისით და ჩვენ პერიოდულად გვეძლევა ეს შანსი, დღესაც არის ეს შანსი მოცემული აშკარად ჩვენი ქვეყნისათვის და მე ვფიქრობ, ძალიან სერიოზული კონსოლიდაცია არის საჭირო საზოგადოების, ხელისუფლების, ოპოზიციის იმისათვის, რომ ჩვენთვის მოცემული ეს შანსი ამ შემთხვევაში გამოვიყენოთ ეფექტურად. მივაღწიოთ იმას, რაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ ვიცით მოცემულობა. რუსეთი, მე ვიზიარებ აბსოლუტურად იმას, რომ მოსალოდნელი არის რა თქმა უნდა გართულებები. დღეს მართლაც გაკეთდა განცხადება იქ, მაგრამ ეს განცხადებები არის ერთის მხრივ შემაშინებელი, რომ მე ძლიერი ვარ და გამიწიეთ ანგარიში, მეორეს მხრივ ჩვენ ყველაფერი ვიცით, რა შეიძლება მოიმოქმედოს რუსეთმა. ყველაზე მძიმე, რაც შეეძლო მოიმოქმედებინა, მე მგონი რომ ის უკვე გაკეთებულია, ანუ ტანკით შემოსვლა და თვითფრინავის დაბომბვით შემოსვლა მომხდარია. მავთულ ხლართები ძალიან მძიმე რამ არის, მაგრამ ის ამას ამწუჩიც აკეთებს და ჩვენ ასე ვთქვათ მომავალ წელს ამას გააგრძელებს თუ არ გააგრძელებს. ეს რეალურად არ ცვლის სიტუაციას, უბრალოდ არის ერთი რამ, რომ მართლა ძალიან სერიოზული ალარმირება უნდა ხდებოდეს ამ საკითხთან დაკავშირებით. მე ქეთის მიმართ მხოლოდ მადლიერება მაქვს ამ საკითხთან დაკავშირებით და ეს არაერთხელ მითქვამ სხვა ინტერვიუშიც. მე იმ დროს, როდესაც ეს საკითხი იყო ძალიან ცხელი, მე ამ ქალბატონს, ხელისუფლების წარმომადგენელს ყოველთვის ხედავდი იქ. თუმცა მე ვთვლიდი, რომ ხელისუფლების პოზიცია ამ შემთხვევაში არ იყო საკმარისი სწორედ აი საერთაშორისო საზოგადოების მობილიზების თვალსაზრისით, იმიტომ რომ ჩვენ ხედავდით ყველა წამყვანი სახელმწიფოს, დემოკრატიული საზოგადოების, საერთაშორისო ორგანიზაციების პირველი პირების განცხადებებს აი ამ საკითხებთან დაკავშირებით და არისმოდა ჩვენი ხელისუფლების პირველი პირების. მაგრამ მე ამას ახლა კრიტიკისთვის არ ვამბობ, ეს ჩავლილი საკითხია. მე ვხედავ, რომ
ხელისუფლების ლექსიკაში უფრო მეტი რეალიზმი გამოჩნდა. Მე ამას მხოლოდ მივესალმები, იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ, ეს საკითხი არის ის საკითხი, რომელშიც მე ყოველთვის დაუჭერ მხარს, ვინც არ უნდა იყოს ხელისუფლებაში, თუ ის სწორნაბიჯებს გადადგამს და თუ მართლაც იმ იდეის და იმ, ასე ვთქვათ, ისტორიული მისიის რეალიზება შეეცდება, რომელიც ჩვენს ქვეყანას და ჩვენ ხალხს ასე სჭირდება სასიცოცხლოდ. გართულებები იქნება, მოდით, საგზაო რუკას დავარქმევთ, ამას გეგმას დავარქმევთ, წინასწარი მოცემულობა იქნება, ყველაფერი გავიაზროთ, რა შეიძლება გააკეთოს რუსეთმა. პოლიტიკური თვალსაზრისით გასაგები არა შეიძლება გააკეთოს, ეკონომიკური თვალსაზრისით ის მინიმალური ბმა, რაც აღმოგვაჩნდა ახლა ჩვენი პროდუქციის რუსეთის ბაზარზე შეტანით. ჩვენ არ შეგქონდა და მადლობა ღმერთს არ დაიქცა საქართველოს ეკონომიკა. საერთოდ არ არიან ჩვენაერ მდგომარეობაში მყოფი ქვეყნები, ისინი თავდახწეული არიან რუსეთის გავლენისაგან, მაგრამ რუსეთს როცა ჭირდება, ამბერკეთს მათ წინააღმდეგაც იყენებს და პოლონეთის მაგალითი იყო აგერ ცოტა ხნის წინ. ამერიკასთან აქვს იგივე პრობლემები. ეს მოცემულობა არის რუსეთის მოცემულობა. ქეთი ამბობდა, რომ 21 საუკუნეში ისინი სხვანაირად უნდა ფიქრობდნენ. ბედნიერება იქნებოდა ჩვენ, რომ ეს მოცემულობა გქონდეს, რომ 21 საუკუნის შესაფერისად აზროვნებდეს ამ შემთხვევაში ჩვენი მეზობელი. მაგრამ სამწუხაროდ ეს ბედნიერება არა გვაქვს და აქედან გამომდინარე ყველაფერი გავაკეთოთ. ისე არ მოხდეს, რომ მომავალ წელს, როცა მოვა ხელშეკრულების ბაზე ხელმოწერის საკითხი და მადლობა ღმერთს, რომ მართლაც შექმნილმა სიტუაციამ შეიძლება ჩვენთვის სასიკეთოთ იმუშაოს, რომ იმ დროისათვის ჩვენ რა პრობლემებიც არ უნდა შეგვექმნეს, ვიცოდეთ, რომ ჩვენ ეს პრობლემები უნდა გადავლახოთ, ამ პრობლემების გამო უკან არ უნდა დავიხიოთ და მერწმუნეთ, რომ თუ საქართველოს ხელისუფლება ამხრივ იქნება წელში გამართული და გადადგამს ნაბიჯებს ქართული საზოგადოების და ამ შემთხვევაში მე ჩემი სახით შემიძლია ვთქვა, ქართული ოპოზიციის ნაწილის მაინც მხარდაჭერა მას გარანტირებული ექნება ნამდვილად ამ საქმეში. დიდი მადლობა, ქალბატონო, ფიქრი უნდა ჩავთო დისკუსიაში თენგის ფხალაძე. ბატონო, თენგის საღამშვიდობისა. მოგესალმებით. უსმენდით ჩვენ საუბარ სტუდიაში. საუბრობთ უკრაინაში მიმდინარე პროცესებზე და ასევე უკრაინაში მიმდინარე პროცესი რამდენად შესაძლოა რომ განმეორდე საქართველოში. აქ მე მოვიყვანეთ ციტირება, მოვახდინე დავით ბაქრაძის სიტყვების, რომელიც ამბობს, რომ რაც დღეს უკრაინაში ხდება, განსაზღვრავს იმას, რა მოხდება მომავალ წელს საქართველოშიო. თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად დასაშვებად მიგაჩნიათ, რომ შესაძლოა უკრაინაში მიმდინარე პროცესი ესებმა გადმოინაცვლოს ერთ წელიწადში საქართველოში? ამაზე საუბრობს ნაციონალური მოძრაობა დღეს. მოგესალმებით. კიდევ ერთხელ ერთი მე არ მგონია, რომ დავით ბაქრაძის განცხადება, რომ უკრაინაში მიმდინარე პროცესები ასე გავლენას იქონიებს იმაზე, თუ როგორ განვითარდება საქართველოს გზა და ასე შემდეგ, ეს მაინცდამაინც ნიშნავს, რომ უკრაინის სცენარი განხორციელდება საქართველოში ერთი მარტივი მიზეზის გამო, რომ რა თქმა უნდა გავლენას ყველაფერზე ახდენს. რა თქმა უნდა ყოველთვის ჯობია, როდესაც რაღაც გზაზე მივდივართ, არა მარტო, არამედ მივდივართ მეგობრებთან ერთად და ამ შემთხვევაში უკრაინა განიხილება სწორედ ასეთი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მამოძრავებელი ძალა აღმოსავლეთ პარტნიორობისა. მე მგონი ამაზეა ლაპარაკი, იმიტომ რომ არანაირი წინაპირობა იმისა, რომ უკრაინაში მიმდინარე მოვლენები განხორციელდეს საქართველოში, ამ წინაპირობას ვერ ხედავ და რატო ახლავე მოგახსენებთ? იმიტომ რომ რა მოხდა უკრაინაში? უკრაინაში მოხდა ის, რომ ხელისუფლებამ მიიღო ის გადაწყვეტილება, რომელიც რადიკალურად ეწინააღმდეგებოდა მისი მოსახლეობის უმრავლესობის თავისუფალ ნებას. აი ეს მოხდა უკრაინაში და ამიტომაც ხედავთ იმას, რასაც ხედავთ. ჯერ როდესაც უკრაინაზე ვლაპარაკობთ, აღინიშნა, რომ მიღებულია გადაწყვეტილება იმასთან დაკავშირებით, რომ ხელს არ მოაწერს. ხომ ვიტყოდი, რომ საბოლოო გადაწყვეტილება მიღებული არ არის, იმიტომ რომ დღეს შედგა საუბარი პრეზიდენტ იანუკოვიჩსა და ბაროზოს შორის, სადაც იყო საუბარი იმაზე, რომ უკრაინამ შესაძლოა ხელი მოაწეროს ამ ხელშეკრულებას და იანუკოვიჩმა სთხოვა მისიის ჩაბძანება კიევში. ასე რომ ეს საკითხი ჯერჯერობით დახურული არ არის. მაგრამ ყველაზე მთავარი არის ის, რომ ხელისუფლება წავიდა ხალხის ნების წინააღმდეგ. ამიტომ აი ამ მთავარ მოცემულობას მე საქართველოში ვერ ვხედავ. შესაბამისად მსგავს რაღაცას გამოვიცხავ. თუ ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ იქნება თუ არა რუსეთისგან ბერ ზეწოლა, ძალიან გულუბრყვილები უნდა ვიყოთ, რომ ვთქვათ, რომ არა, რუსეთისგან მსგავსი რაღაცა არ იქნება, მოსკოვს შერცხვება და პირიქით აქეთ შეგვეკითხება, ჩემი დახმარება ხო არ გინდათ ევროპულ ინტეგრაციაშიო, ხო? რა თქმა უნდა, მოსკოვი შეეცდება, რომ მაქსიმალურად გამოიყენოს ზეწოლის მექანიზმები უკრაინის მიმართ, მოლდოვას მიმართ, საქართველოს მიმართ, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ბატონ თენგი, ჩაგეკითხებით აქვე, როგორ ფიქრობთ, თუ კი იქნება ზეწოლა, გასაგებია, ვთქვათ, ამბობთ, რომ იქნებაო, გაუძლებს კი საქართველოს ხელისუფლება, აი ვთქვათ, ჩემი შეკითხვა მაშინ მდგომარეობს, რამდენად გაუძლებს საქართველოს ახალი ხელისუფლება ამ ზეწოლას?
ჯერერთი მარტო ხელისუფლება მარ უნდა გაუძლოს, უნდა გაუძლოს ქვეყანამ და როდესაც საზოგადოება და ხელისუფლება ერთიანია თავის მოთხოვნაში და თავის ძალისხმევაში, მაშინ ის აუცილებლად გაუძლებს. გარდა ამისა, ვეთანხმები იმ გამოთქმულ აზრებს, რომ ძირითადი ინსტრუმენტები, რომლებიც შეიძლება გამოყენებულ იქნას ჩვენ წინააღმდეგ, რუსეთის ფედერაციამ უკვე გამოიყენა. ეს იყო 2006 წელს, ეს იყო 2008 წელს, ეს იყო ეკონომიკური ბერკეტები, ეს იყო დეპორტაციის ტალღა, ეს იყო სამხედრო აგრესია, ოკუპაცია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ არც სტრატეგიაში და არც ტაქტიკაში რუსეთის ამხრივ არაფერი არ იცვლება და რის გაკეთებასაც აპირებს, ყველაფერი ძალიან ნათლად უწერია თავისი ეროვნული უსაფრთხოების სტრატეგიაში, საგარეო პოლიტიკის დოქტრინაში და სამხედრო დოქტრინაში. ასე რომ ამხრივ არაფერი სიახლე არ არის. მე მგონია, რომ ყველაზე მთავარი, აქაც ვეთანხმები გამოთქმულ აზრებს იმას დაკავშირებით, რომ ყველაზე მთავარი, რაზედაც ყოველთვის ცდილობდა, რომ ეთამაშა რუსეთს, ეს იყო ქართველების ემოციურობა. ამიტომ ყველაზე მთავარი არის ის, რომ მათ არ მივცეთ იმის საშუალება, რომ საქართველოში მოაწყონ რაღაც ახალი ტიპის პროვოკაცია, რომელიც შეაფერხებს აი ამ სწრაფვას. თორე საბოლოო ჯამში, რომ საქართველოს მომავალი არის ევროპულ და ევროატლანტიკურ სივრცეში, ისე როგორც უკრაინის და აღმოსავლეთ პარტნიორობის სხვა ქვეყნების მომავალი, მე პირადად თამაში ეჭვი არ მიპარო. ბატონ თენგის, უკრაინაში ჩავიდა ოპოზიცია, ოპოზიციის წარმომადგენლები ჩავიდნენ იქ, რომ გამოუცხადონ, ასე ვთქვათ, მხარდაჭერა ოპოზიციის ლიდერებს. თქვენ როგორ ფიქრობთ, საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლები უნდა ჩავიდნენ კიევში? იცით, როდესაც ჩვენ საუბრობთ ჩასვლაზე ან არ ჩასვლაზე, ყოველთვის უნდა გავითვალისწინოთ ის, რომ ჩავდივართ, რას ვაკეთებთ, ხო? ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ იმაზე, თუ ხელისუფლებაზეა ლაპარაკი და არა დაუშვათ პოლიტიკოსებზე, ცალკეულ პოლიტიკოსებზე. თუ ხელისუფლებაზეა საუბარი, მაშინ ასე შემთხვევაში უნდა გავითვალისწინოთ, რომ ის პროცესები, რომელიც მიმდინარეობს უკრაინაში, არის უკრაინის საშინაო საქმე. რაც შეეხება მხარდაჭერას, მე ვფიქრობ, მხარდაჭერა არის სწორედ ის, რომ ჩვენ ყველამ ვეცადოთ, რომ მხარდაჭერა ასე შემთხვევაში გამოუცხადოთ, საზოგადოებაზე მაქვს საუბარი, მხარდაჭერა გამოუცხადოთ და სოლიდარობა გამოუცხადოთ უკრაინელ ხალხს, რომელიც მართლა გმირულად იბრძვის, რომ დაიცვას საკუთარი არჩევანი. რაც შეეხება პოლიტიკურ მხარდაჭერას, მე მგონი, პოლიტიკური მხარდაჭერა არ არის მაინც და მაინც ჩასვლით გასაკეთებელი, იმიტომ რომ ძალიან სერიოზული პოლიტიკური მხარდაჭერა უკრაინის მიმართ იყო მათ შორის ვილნიუსის სამიტი, მიუხედავად იმისა, იმ კრიტიკისა, რაც გაჟღერდა უკრაინის, კონკრეტულად უკრაინის პრეზიდენტის მიმართ. მიუხედავად ამისა, შეხედეთ, როგორი განცხადებები გაკეთდა, გნებავთ გერმანიის მხრიდან, გნებავთ საფრანგეთის მხრიდან და სხვა ქვეყნების მხრიდან, როდესაც საუბარი იყო მოსახლეობის თავისუფალ არჩევანზე. ამიტომ ქვეყნის მხარდაჭერა, მე ვფიქრობ, რომ სწორედ აი ამ დიპლომატიური ძალისხმევით მიიღწევა და შეიძლება მას გამოხატულების დაუშვათ ისეთი მკვეთრი ფორმები არ ქონდეს. გარდა ამისა, უნდა გავითვალისწინოთ, რომ ოფიციოზის ნებისმიერი ნაბიჯი, ეს არის ოფიციოზის ნაბიჯი, რომელიც გაიგივებულია სახელმწიფოს მოქმედებასთან. ამიტომ ბუნებრივია, აქ რაღაც გარკვეული სიფრთხილეები არის საჭირო. ბატონ თენგის, ბოლო შეკითხვას დაგისვამთ და დაგემშვიდობ. უკვესრავ დაგემშვიდობებით. აი, უკრაინაში მიმდინარე პროცესები, ასევე აზერბაიჯანის პოზიცია ასოცირების ხელშეკრულებასთან და ასე ვთქვათ ევროკავშირთან ურთიერთობის თვალსაზრისით, სომხეთის გაცხადებული და ღია პოზიცია ამასთან დაკავშირებით, როგორ ფიქრობთ, აი ეს მიმართულება რო გავავითაროთ, აი საქართველოსთან მიმართებაში რა შეიძლება იყოს რუსეთის მთავარი, თქვენ საუბრობთ რომ შესაძლოა იყოს ბერკეტები, ზეწოლა საქართველოზე, ხო? აი რა შეიძლება იყოს რუსეთის მთავარი მოთხოვნა? შესაძლოა რომ თუნდაც ვთქვათ ევრაზი ის კავშირზე, რომელიც შესაძლოა რომ შეიქმნას, თქვათ, არ არის საუბარი დღეს და ხვალ, თუმცა შესაძლოა და მნიშვნელობები კეთდება, რომ არის საუბარი ამაზე, რომ შესაძლოა ევრაზიის კავშირი შეიქმნას და საბჭო კავშირი გადაკეთდეს ევრაზიის კავშირთან. აი ამაზე მნიშვნელობა თუ შეიძლება იყოს, რომ თქვათ, რომ საქართველოს ვექტორი შეიცვალოს და ევროკავშირის მაგივრად ერთ დღესაც, თქვათ, ნუ ვერ ვიტყვი რომ ინტეგრირებული ევრაზიის კავშირთან, თუმცა მნიშვნელობა იყოს რუსეთის მხრიდან ის, რომ ევროკავშირის მაგივრად საქართველოს ვექტორი შეიცვალოს ევრაზიის კავშირისკენ. როგორც არის რუსეთს ბევრი რამის სურვილი შეიძლება ქონდეს, მაგრამ ყველაზე მთავარია რა გვინდა ჩვენ, რა უნდა საქართველოს მოსახლეობას და რა უნდა საქართველოს ხელისუფლებას. და მე მგონი, ეს არჩევანი გაკეთებულია და ან გაკეთებულია, რა თქმა უნდა, ქართველი ხალხის მიერ და საქართველოს მოსახლეობის მიერ და არაერთხელ არის დადასტურებული ხელისუფლების მიერ. მათ შორის ისევ და ისევ უბრუნდები ვილნიუსის სამიტს, რომელიც მართლა ძალიან წარმატებული იყო და ის შეკითხვები, რასაც ახლა თქვენ სვავთ და რაც დღევანდელ დღეს რაზედაც მიმდინარეობს დისკუსია, ფაქტიურად ვილნიუსის სამიტმა ამას ყველაფერს
სამართლის პასუხი გასცა. იმიტომ რომ იქ მოხდა არა მხოლოდ პარაფირება, არამედ დასახელდა ძალიან კონკრეტული ვადები იმისა, თუ როდის უნდა მოაწეროს საქართველოს, როდის ექნება საქართველოს იმის საშუალება, რომ მოაწეროს ამას ყველაფერს ხელი. გარდა ამისა, მოხერხდა ის, რომ იმ პრობლემებზე, რომელიც აწუხებს საქართველოს, ამაზე ლაპარაკობდა არა მხოლოდ საქართველო, არამედ ამაზე საუბრობდნენ სხვა ქვეყნის ლიდერები. ანუ ჩვენ გვაქვს ყველა წინაპირობა იმისა, რომ ის საერთაშორისო მხარდაჭერა, რომელიც გვაქვს და რომელიც კიდევ ერთხელ დადასტურდა ახალი პრეზიდენტის თუ ახალი მთავრობის მიმართ, ეს ყველაფერი გამოვიყენოთ ძალიან სწორად იმისათვის, რომ ის გზა, რომელიც გასავლელი გვაქვს, გავლიოთ ძალიან სწრაფად. კიდევ ამ რუსეთს ძალიან ბევრი რამე შეიძლება უნდოდეს. რუსეთს ნამდვილად არ უნდოდა არც ბალტიის სახელმწიფოების გაწევრიანება ევროკავშირში და ნატოში, არც აღმოსავლეთ ევროპის სახელმწიფოების გაწევრიანება, საერთოდ არ უნდოდა ვარშავის ბლოკის დაშლა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ ეს ყველაფერი მოხდა და მოხერხდა, იმიტომ რომ ხელისუფლება და საზოგადოება იყო ერთიანი და იყო თანამემდევრული თავის პოლიტიკაში. ასე რომ მე მგონი, რომ იმაზე უნდა ვიფიქროთ ჩვენ რა გვინდა და როგორ უნდა გავაკეთოთ. დიდი მადლობა ბატონ თენგიზ დაგემშვიდობებით და რეკლამა გვაქვს ეთერში, არგუმენტებში რეკლამის დროა, დისკუსიას განვაგრძობთ სტუდიის სტუმრებთან ერთად უკვე რამდენიმე წუთში, ასე რომ დაგველოდეთ. არგუმენტები რეკლამის შემდეგ კვლავ პირდაპირ ეთერში ჩვენ განვაგრძობთ საუბარ სტუდიის სტუმრებთან ერთად. დავით საყვარელიძემ დღეს დაწერა ბატონ ზურაბ ფეისბუქის საკუთარ ვებ გვერდზე მსგავსი შინაარსის პოსტი და მინდა ციტირება მოვახდინო. ცოტა დიდია და ბოდიშ მოგახსენებთ, უნდა წავიკითხო. უკრაინის ყველა მხარედან ავტოკოლონები მიემართება კიევის მიმართულებით, ხვალპიკი იქნება ბუნებრივად და გეოგრაფიულად გარდაუვალია როგორც საქართველოს, ისე უკრაინა ასდენ განვითარების და ცივილიზაციის გზას. წარმოვიდგენი რა ხდება, როგორც უკრაინის, ისე საქართველოს ხელისუფლების სხვადასხვა სავარძლებში გამაგრებული მეხუთე კოლონის წარმომადგენლების გულებში ახლა. ვაი თუ ჩვენი განკითხვის დრო დადგავ, ალბათ ფიქრობენ, თქვენი დროც დადგება საქართველოს რუსეთ მეებო, აცხადებს დავით საყვარელიძე. ბატონო ზურაბ, ვის გულისხმობთ თქვენი თანაგუნდელი რუსეთ მეებში? მოდელად ვის გულისხმობს ბატონი დავითი, დაბრუნდება კიევიდან და მოგახსენებთ, მაგრამ თუ სერიოზულად შევხედავთ, ჩვენ მართლაც ძალიან, მე უკვე ვისაუბრე ამას, ძალიან ბევრი კითხვა გვქონდა დღევანდელი ხელისუფლების საგარეო პოლიტიკასთან დაკავშირებით. გარკვეული კითხვები დღემდე რჩება, მაგრამ მე უკვე ვისაუბრე ამის თაობაზე. ჩვენ გვაშფოთებდა ის, რომ უნდა დავრჩეთ რუსეთთან ერთი ერთზე, გახსოვთ, რომ აწ უკვე ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა, მაგრამ ქართული ოცნების ლიდერმა, სამოქალაქო სექტორში გადასულმა ბიძინა ივანიშვილმა განაცხადა იგივე მართულ ხლართებზე, რომ ეს უბრალო გაუგებრობა, რაც ძალიან მძიმედ იქნა დასავლეთში აღქმული. ამიტომ მსგავსი ტიპის განცხადებები იყო, გვახსოვს მისი ორაზროვანი განცხადება ევრაზიული კავშირის შესახებ. აქედან გამომდინარე ის, რომ ჩვენ კითხვები გვაქვს დღევანდელი ხელისუფლების საგარეო პოლიტიკასთან დაკავშირებით, ეს აბსოლუტურად ბუნებრივი და ნორმალურია. მაგრამ მე მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ჩვენ მთავარი კითხვა თქვენ რასაც ვსვამთ აბსოლუტურად ყველა სტუმართან არის, რუსეთს რა ბერკეტი რჩება და აქაც უკვე ითქვა, არ მახსოვს კეთი თქვა თუ დავითმა, იმასთან დაკავშირებით, რომ მნიშვნელოვანია ქვეყნის შიგნით რა ხდება. ქვეყნის შიგნით რაც ხდება, მნიშვნელოვანი არის, რომ ძალიან ბევრ სფეროში, განსაკუთრებით როცა უმცირესობების საკითხი არის, თქვათ იგივე რელიგიური უმცირესობების საკითხი, ბევრი მიმართულებით იგივე ევროპული სტანდარტებისკენ გადაიდგას გზა. აღარაფერს არ ვეტყმერთი უკვე ვახსენე შერჩევითი სამართალი. აქ ძალიან კარგად ითქვა ემოციის გამორიცხვაზე საგარეო პოლიტიკიდან. კარგი იქნება, რომ საშინაო პოლიტიკაში ავსდეთ ემოციებს, იმიტომ რომ მე ციტატას მოვიყვან, სიკორსკის ციტატას, რომელიც მან ვილნიუსში თქვა სამიტის დროს, როდესაც კითხვა დაუსვეს, რომ საქართველო ხელმოწერისთვის რა უნდა გააკეთოს, მან თქვა, რომ კავკასიელები ემოციური ხალხი ხართ, მორჩით ვენდეტას ყოფილი ხელისუფლების წინააღმდეგ, კმარა განაგრძეთ რეფორმები. ანუ ევროპელმა სიკორსკიმ ის, როგორც იქცევა დღევანდელი ხელისუფლება მისი პოლიტიკური ოპონენტების მიმართ, ეს ჩათვალა ემოციურობად. თუ რუსეთთან ემოციურობის გამორიცხველი დღევანდელი ხელისუფლება ასევე ემოციებს გამორიცხავს ყოფილი ხელისუფლების მიმართ და დაასრულებს პოლიტიკურ დევნას და შერჩევით სამართალს, ეს ნამდვილად უფრო დაგვაახლოვებს ბრიუსელთან. ბატონ ზურაბ, მაინც გაიქეცით დავით საყვარელიძის
არგავეკეცი არანაირად თქვენ მე და თქვენ ეთერის შემდეგ შეგვიძლიათ არგავეკეცი პირდაპირ გეტყვით შეგვიძლიათ ნახოთ რამდენიმე კომენტარი ბოლო დღების განმავლობაში რომელიც გაკეთდა მათ შორის ქართული ოცნების ყოფილი მაჟორიტარი დეპუტატების კანდიდატის მხრიდან რომელმაც თქვა რომ საქართველო წააგებს ეკონომიკურად ევროკავშირთან დაახლოებით. ასევე მე წავიკითხე სხვადასხვა განცხადებები. გეყოლებათ ეთერში ალბათ მოგვიწევს დებატები და კაბინეტის კეთისაც ექნება ეს საკითხული. ასევე ჩვენ ხშირად ისმის ხოლმე რომ ევროპული და ქართული ღირებულებები არის ერთმანეთთან შეუთავსებელი, რაც მე მაგალითად არ მიმაჩნია სწორად იქიდან გამომდინარე რომ ჩვენ ქრისტიანული ევროპის ნაწილი ვართ კულტურულად და ქრისტიანობამდეც ვიყავით ძალიან სწორედ ევროპასთან თანაზიარი კულტურის და ცივილიზაციის ნაწილი. აქედან გამომდინარე ჩვენ რომ ხშირად საუბრობთ იმაზე რომ რატო არ მივიღეთ ლუსტრაციის კანონი 90-იან წლებში ან თუნდა ჩვენ ხელისუფლების პირობებში და ასე შემდეგ, ეხლა საუკეთესო დროა ლუსტრაციისათვის, იმიტომ რომ მომდევნო ერთი წლის განმავლობაში დავინახავთ ზუსტად ვინატეხს განგაშს შემოკრავს განგაშს რომ არიქა ესე იგი საქართველოს კარგავს თავის იდენტობას, ევროპას არ უნდა დაუახლოვდეთ, დაუკარგავთ რაღაცას, ეს გამოჩნდება ძალიან კაფეთ. აქვს ხდომი ადამიანები დარწმუნებული ვარ, ყველანი გავართ სხვა პოზიციაზე, ყველას კარგად გვესმის რომ სწორედ ევროპასთან დაახლოება არის საუკეთესო გზა რომ საქართველოს იყოს ძლიერი სახელმწიფო და შესაბამისად ჩვენ ქართული იდენტობა კიდევ უფრო შეინარჩუნოთ და გავაძლიეროთ. ჩვენ თანაგუნდელებს აქვთ სხვა აზრი საქართველოს სახელმწიფოზე. გვაქვს უმაგისობა არის ყოველდღე ასე ვთქვა. წინა პერიოდში იყო ძალიან ბევრი გაუგებრობა ამ თვალსაზრისით. ხელისუფლების წარმომადგენელთა დიდი ნაწილი იყო ესე მომართული. აი მოდი ოლიმპიადის საკითხთან დაკავშირებით მე მგონი ეს ამ თემაზე საუბრობთ ხომ საუბრობთ კი ბატონო. იქნებოდა რაღაც მესიჯი რომ ჩვენ მივდივართ და ყველაფერი ისე იქნება ხელისუფლების წარმომადგენლებით მიდიოდა მთელი სახელმწიფო ვერტიკალი აეწყობოდა და ლაპარაკობდა რა თქმა უნდა ჩვენ აუცილებლად უნდა წავიდეთ. დღეს იგივე ადამიანები ვნახე სუშეცვლილი ტონალობით. ანუ ასე იყო ხოლმე და ეს არის ცუდი ძალიან, როდესაც აი ბუნდოვანი იყო პოზიცია. თუ ეს პოზიცია არ იქნება ბუნდოვანი და დღეს ყველანი ვართ ამ განწყობაზე, მოვისმინეთ სათანადო განცხადებები და მე პირადად მართლა გახარებული ვარ გულწრფელად, აბსოლუტურად კეთილი შურით მშურდა ყველა იმ ადამიანის, ვინც ვილნიუსის სამიტში მონაწილეობდა რაღაცა ფორმით, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამე იყო ჩემი ქვეყნისათვის და ამას ყოველთვის მივესალმები, მაგრამ ის რომ ძალიან დიდი სიფრთხილე არის საჭირო და ძალიან ბევრ ადამიანს შეიძლება პოლიტიკურად საერთოდაც არ აქვს გათვითცნობიერებული, ისე ლაპარაკობდა და ბევრი საეჭო განცხადება ჰქონდა ამ თვალსაზრისით მოსმენილი. იმედი გვაქვს რომ კაფეობა რომელიც თუნდაც აი ამ სამიტის შემდგომ ხელისუფლების უმაღლესი თანამდებობის პირების საუბარში მათ გამონათქვამებში შევა, ეს გადაედება ქვემოთ ვერტიკალსაც და ის ადამიანები რომლებიც შემჩნეული იყვნენ ხოლმე ასეთ უცნაურ გამონათქვამებში მინიმუმ ამას მაინც აღარ მოვისმენთ ხოლმე. ოპოზიციისთვის რატო არის ბუნდოვანი ხოლმე ხელისუფლების პოზიციაში? საპარლამენტო უმრავლესობის პირველი განცხადება უკრაინის მოვლენებზე. აბსოლუტურად არაფრის მთქმელი ერთი აბზაცი, ხო? ამიტომ უფრო ძალიან საფიო განცხადებები არის საჭირო ბევრ საკითხებზე. წინა კვირაში საპარლამენტო უმრავლესობის მაგაზე რაღაცა ნაკლებად ვიდეო მაგრამ შემდეგ თქვენ ხალხთან კეთდით. მე შეიძლება ეს რა ყოფილი მაჟორიტარობის დეპუტატობის კანდიდატი რაღაც იმას გავს რაღაცაი ცოლის დისნათლულის ბიზნესში მაგ რაღაცა თქვა მაგრამ ეს არ არის სერიოზული და რატო არ არის სერიოზული იმასაც გეტყვი. არასდროს არ იყო გაურკვევლობა იმ მაგისტრალურ კურსში ქართული ოცნების კოალიცია ქართული ოცნების იმ მაგისტრალურ კურსში რასაც ქვია ევროკავშირზე ორიენტაცია რასაც ქვია ნატოზე ორიენტაცია რასაც ქვია დეპუტატმა თოფაძემ თქვა ევროკავშირზე მოგახსენეთ მოგახსენეთ პროდასალური ორიენტაცია ეს ძალიანობაში იძინა ივანიშვილის პოზიცია მყარი კოალიციის წამყვანი პოზიცია ყოველთვის იყო ასეთი. ეხლა რა შეიძლება და მე არ მინდა გავექცე იმ მომენტ უხერხულ მომენტებს არ მოპირებ ნამდვილად. იყო ერთი ერთადერთი მომენტი. ისეთ არის. როდესაც არის 6 პარტიის ერთობა. 6 პარტიის ერთობა როდესაც არის. ამ 6 პარტიის ერთობაში მითუმეტ ყოველთვის არის ხოლმე ხო. აბსოლუტურად პრაქტიკულად სააკაშვილის ხელისუფლების წინააღმდეგ პრაქტიკულად აღზდგა მთელი ერი რო ვიტყვია. მინდა პროდასალური ძიმის წინააღმდეგი იყო, პრორუსი ძიმის წინააღმდეგი იყო და ყველა იმის წინააღმდეგი იყო.
კოალიციაშიც იყო რაღაც გარკვეულ მიხედავთ იმისა, რომ ჩვენ ძალიან კაფიოთ პირველ როცა იქნებოდა კოალიცია, მაშინაც კიდევ ვფიქსირეთ რაღაცები. იყო რაღაც ნაწილის ხრიდან ლაპარაკი, ნუ თქვა დაი არ უნდა ფიგურირებდეს, ახლა პირდაპირ ვთქვა, არ უნდა ფიგურირებდეს საქართველოს საკითხი რუსეთ დასავლეთის ურთიერთობაში. მაშინაც ვთვლიდი, რომ ეს არასწორია. არა, მე მაშინაც ვთვლიდი და ჩვენ მაშინაც ვთვლიდი, რომ რესპუბლიკური პარტია იქნებოდა დავითმა დემოკრატებმა და კიდე სხვებიც, რომ ასე არ უნდა ყოფილიყო, ვიღაცები ვთვლიდნენ, რომ იქნება ასე ჯობდეს, მაგრამ ეს წინააღმდეგ ომბრიობა არ ყოფილა, იმიტომ რომ ვიღაცა იყო რუსეთის აგენტი, ან ვიღაცა არისო. პრაქტიკამ დაგვანახა, რომ ჩვენ სწორი ვიყავით. და ამჯერად ეს პრობლემა არ დგას. არასოდეს არ დგას ეს თვითონ ბიზერაევანიშვილის განცხადებებში და ყოველთვის იყო თავისუფალი ინტერპრეტაციის შედეგი, უფრო აი რაღაც ძალიან ისე, რომ აი მან ასე რომ თქვა, ესე იგი ამბლეში ეს იგულის ყმა ასე. ძალიან კაფეო დილაპარაკა დღეს აგერ პარლამენტის თავმჯდომარე მასაბასთან, ძალიან კაფეო დილაპარაკა პრემიერ-მინისტრმა ღარიბაშვილმაც. პირდაპირ თქვა, იმან ჩემზე უფრო შორს წავიდა ღარიბაშვილი და თქვა, რომ პრაქტიკულად დიდი განსხვავება საგარეო ურთიერთობაში, იმ პრიორიტეტებში, რაც საგარეო ურთიერთობაშია, ჩვენსა და წინა ხელისუფლებას და სამწინა ხელისუფლებას შორის არც არის. პირდაპირ თქვა ეს ინტერვიუში ახლა. ამიტომ აქ მე მგონი გავგებრობ ახლა იგივე ბატონის საყვარელზე და ახლა ასეთი ხალხი ყოველთვის არის ხვალ ევროკავშირში შევიდა ჩილე მაშინ ძიძახო რომ ისეთ რა არიგამზეთი არიგამზეთი ძალიან კაფეა იყო ძირითადი მომენტები აი ერთი წუთი რა ცალკეულ რაღაცებზე გამოკიდება როდესაც ლაპარაკი აქ თავი ტალყვანი ტენდენცია რა არის როგორი ტენდენცია უკავია მინისტრს, სამინისტროს, რომელსაც ეს უცხებები აბარია. როგორი პოზიცია უკავია პრემიერ-მინისტრს, თავრობას. ერთმოვრე დეპუტატი რა სიტყვის? ეს ამ შემთხვევაში ნაკლებად რელევანტურია, თუმცა დღეს ეს პრობლემები აღარ არის საერთოდ. თუ კი აქ იყო რაღაცა დეტალის, ცალკეულ დეტალებში ისეთი მომენტები, რომ შეიძლებოდა ზოგს ერთი ეთქვა მეორე და ვიღაცა გამოკიდებოდა ამ მომენტს, თუმცა მაშინაც ვამბობდით, რომ წამყვანი ტენდენცია ასეთი არ არის და დაადასტურა რეალობამაც, რომ ასეა ეს დღეს, არა? მეგონია დღეს ამას ლაპარაკი უბრალოდ უხერხულია და ახლა არიქა და წოდეთ რუსეთ უმეობა რომ მომიწოდებს და თუ გონია რომ ძალიან შეგვეშინდა ახლა ჩვენ ახლა და რაღაცა ბატონიშა აკვაკალდებით ნუ ძალიან ცდება ახლა შეიძლება ამ განცხადებაზე რომ დავამკეთოთ ახლა რაც შეეხება წამყვანი პირების მიერ განცხადებებს რომელსაც არის ხოლმე მინიშნებები რომ ეს გაუგებრობა დიპლომატიაში ხანდახან გარკვეულ განცხადებებს გარკვეულ დროში აქვს გარკვეული დატვირთვა ცხადია ჩვენ ყოველას გვესმის რომ რაღაც იმ ეტაპზე ეს ხდება რუსი სამხედროების მიერ მაგრამ იმ განცხადებას თავის დროზე ქონდა ის დატვირთვა რომ გარკვეულ შანსს ტოვებდა კონსტრუქციულ რეჟიმში თავიდან აერიდებინა ამ ავთულხართების გავლების პროცესის გაგრძელება არ ვიცი გასაგება თუ გამოვხატე მაგრამ გარკვეული ლუშტი დაუტოვა იმ შემთხვევაში პრემიერმა რუსულ მხარეს აი ნორმალიზაციის მცდელობაში საჭირო მომენტში მას ძალიან კაფეო შეფასებები ჰქონდა ისე როგორც ძალიან ხელისუფლებას. ეხა მეორე მომენტი. რაც შეეხება საქართველოს ხელისუფლების კურს და კითხვას, ნუ აი განმეორდება თუ არ განმეორდება უკრაინის წინ. ეხლა ხელისუფლების კურსი ცალსახად ისე როგორც არასდროს გეტყვით, ამასაც ხაზგასმით არის სწორედ ევროპული და ევროატლანტიკური. ყველაფერი პირველი რაშიც გამოიხატება კურსი არის შედეგი, საქმე. ამ ერთი წლის განმავლობაში იმდენი რამ გაკეთდა. დაიწყო საკანონმდებლო დონეზე, პარლამენტში და მთავრობისა და პარლამენტის აქტიური მუშაობით. მთელი რიგი კანონ პროექტებისა, რომლებიც წლების განმავლობაში იყო გადავადებული და გაჭედილი, მაგალითისათვის გეტყვით სურსათის უნებლობის კანონს, რომელიც 2005 წელს მიიღეს და 4-ჯერ გადავადდა ევროკავშირის დაჟინებული მოთხოვნის მიუხედავად, რომელიც წინაპირობა სწორედ იმ ნაწილის ასოცირების შეთანხმების, რომელზეც ჩვენ პარაფირება მოვახდინეთ, ღრმა და ყოველსმომცველი თავისუფალი ვაჭრობის. ეს ერთი მაგალითია. იგივე ანტიმონოპოლიური კანონმდებლობა, შრომის კოდექსი და ასე შემდგომ, ეს ერთ წელიწადში მოგვარდა. ეს ერთი. ეხა რაც შეეხება, რაზეც თქვენ საუბრობდით, შიდა საშინაო დავალება, შიდა რეფორმები. დემოკრატიის თვალსაზრისით ჩვენ ძალიან ბევრი მიმართულები წავიწიეთ წინ. ჩვენ ჩავატარეთ უპრეცედენტო არჩევნები საქართველოს ისტორიაში, რომელიც იყო სულ ახლახანს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ეს არ არის უბრალო ამბავი, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რა გამოწვევები ჰქონდა თუნდაც წინა არჩევნებზე, რომელიც იყო პირველი პრეცედენტი მშვიდობიანი ხელისუფლების გადაცემისა. მედია სასამართლო ძალიან ბევრი რეფორმა კეთდება იმისათვის, რომ ჩვენ არსებითად მივიწევთ ევროპისაკენ. და რაც შეეხება გამონათქვამებს და გარკვეულ დიქოტომიას თუ დისონანს ამ გამონათქვამებში, ბატონ ზურას მინდა გავახსენო მისი თანაგუნდელების ფრაზები, ის რომ ევროკავშირი არის ტიტანიკი და იქ არ უნდა ავიდეთ, იმიტომ რომ ჩავიძირებით, ეს არის სკლეროტული ცივილიზაცია. ეს გამონათქვამები ეკუთვნის ნაციონალური მოძრაობის მთავარ რეფორმის ლიბერტარიანიზმის იდეოლოგიას, ასე ვთქვათ, სულ შთამბერავს და მისი
გუნდის წარმომადგენლებს ძალიან დიდი ხანი სინგაპურიზაცია არ იყო, ასე ვთქვათ, ეს ადამიანები ვარ ყოფილიყვნენ კარბონტონკეთი, თქვენ პარაფილებას აღწერთ. მე ძალიან ბევრი ადამიანს ვიცნობ იქ ბატონო ზურა და ძალიან ბევრის კვალიფიკაციას მე პატივს ვცემ. მინდა გითხრათ. არა, მე მართლა ესე პირდაპირ გეუბნებით, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ და ვიცი ვისაც გესხოთ, მაგრამ ეს ფრაზები ისმოდა ბატონო ზურა და ეხა დღეს რო თქვენ მართლა ყოფილი ექს მაჟორიტარი მე ფრაზებზე არ გადავდივარ, მაგრამ როდესაც თქვენ კარბონტონკეთი ფრაზებზე არ გადავდივარ, მაგრამ როდესაც თქვენ ახსენებთ მედიის თავისუფლებას, თქვენმა გუნდმა აღიარა, რომ ის რაც მოხდა აჭარის ტელევიზიაში, უკვე კანონის მკაფიოდ ეს ის კი არ არის, რაც საზოგადოებრივ მაუწყებელზეა ლაპარაკი. სამოქალაქო საზოგადოებაში რო ვიყავით, რაზე და აი ამ ტელევიზიის ანტენებზე დარბოდა მთელი სამოქალაქო საზოგადოება. ანუ დღევანდელი ფაქტი შეაფასე. არ არის ეს დღევანდელი ფაქტი. რაც აჭარის უზენესმა საბჭომ გააკეთა, შეაფასე. მე პროგრესზე მიგინიშნებს, რაზე დავრბოდით, სოფლებში ხალხს შეაფასეთ ქმედება. ეს ხო გააკეთა. და იმიჩი რახდებოდა ბატონს. არის ხა მედია. ახლა ქმედებები ფასდება, შეიძლება შეცდომები იყოს, გადაცდომები იყოს, სისტემურად იყო მედია სახელმწიფო სისტემურად. დავით, სრულად არა. როდესაც ჩვენ გვესმის, როგორ შეიძლება დღევანდელი სიტუაცია, როდესაც ჩვენ გვესმის ევროპა, არა ერთი და ხდება რა, ხო ნამდვილად, არა დღევანდელი ჩვენ ხო ლაპარაკობთ ერთი წლის განმავლობაში, გამოსწორდება. ადრე ხდებოდა და გვეუბნებოდა რა ხდებოდა, რა ლაპარაკობთ. ყველგან შეიძლება ბატონო ზურა არსებობდეს პრობლემები, ეს არ არსებობს, მე არ იყოს გარკვეული გამოწვევა. მე ამას ამ პრობლემებს აღიარებ, უბრალოდ მე მიუთ იმას ნიშნის მოგებით, მე აღიარებ. ეს არ არის სისტემური, ეს არ მოდის ცენტრიდან. ნიშნის მოგებით, აგი მნიშვნელობა ახლა რა და კარგი ნულა გაკეთდა მე თავისუფლებაზე. ეს არ არის ისება, რაც შეიძლება ხა წინა ხელისუფლებამ წამოაძღოს ახლანდელ, სწორედ უგარკვეული. ჩვენ მოაუკრძალოთ ერთმანეთს რას წამოვაძახებ და ეს არის აბსოლუტურად კონსტრუქციული. არა, მე გაგახსენებ, თქვენ თუ განცხადებებზე მიდგამთ, ეგეთი განცხადებები ცდებოდა. ვერ გაამართლებთ წინა ნებისმიერი ხელისუფლების მიერ ჩადენილი შეცდომა. ჩვენ საუბრობთ რამდენად უწფელი არის საქართველოს ხელისუფლება მის ევროპულ მისწრაფებში. ხო და მაგას გეუბნები. მაგას გეუბნები. ჩვენ ლაპარაკობთ მომდენო ერთი წელიწადში რა უნდა იყოს. და მომდენო ერთი წელიწადში რომ მომდენო ერთი წელი მომდენო ერთი წელიწადში ჩვენ დაგვიდეს ორი პირობა. იცით ხო? მომდენო წელიწადში დაგვიდეს ორი პირობა. არ უნდა იყოს შერჩევითი სამართალი და ყურადღება მივაქციოთ მედია თავისუფლებას. ეხლა ოდესაც ასევე თქვენი ლიდერების მხრიდან მუდმივად ისმის კითხვები რუსთავი ორთან დაკავშირებით. უნებრივია. ჩვენ წინაკვირაშიც მოვისმენთ ისე რუსთავი ორის ეთერში, ხო? უნებრივია. ევროპელი ლიდერები ამ საკითხზე ამაქულებენ ყურადღებას. მე არ გეუბნებით, რომ ეს მაინდამაინც დღეს არის საკვანძო პრობლემა. უბრალოდ ჩვენ საუბრობთ იმაზე, რას გეუბნებიან ევროპიდან და რა უნდა მივიღოთ ხელმძღვანელობაში. პრევენციულად გეუბნებიან თუ ფაქტებზე გეუბნებიან, ნუ გაღიზიანებთ ეს. არ შეიძლება, არ დგას დიდი მასშტაბი და მაგალითად აჭარის ტელევიზიის საკითხი არ არის იმ დონის, ან ის რაც თამაზ ყემალაძემ ჩაიდინა საზოგადოებრივ მაუწყებელზე, როცა დახურა გადაცები. მაგრამ როდესაც თქვენ ამაზე აკეთებთ რეაგირებას, ჩვენ ხო არ ვამბობთ, რომ რეაგირებას არ აკეთებთ, ხო? მე ვიცი ბატონ დავით, თქვენი პოსტებიც ვიცი, მარტო დავით საყვარელიძის კი არა. Facebook-ზე და ბუნებრივია თქვენ ასე ვთქვათ, აღიარებით პოსტებსაც მივესალმები ხოლმე, მაგრამ აღიარებით რას ქვია აღიარებით ახლა? არა, თქვენ ხშირად ჩადენილი და აღიარებით ხოლმე, საკითხი რომელსაც გამოთქვამთ, განსხვავებას და მივესალმები. არა, ბატონო, მე განსხვავებით ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს და ყოველთვის გამოდგომ ჩემას. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. ჩვენ ეს მიღებული პრაქტიკა გამოდის ბატონო. აი ხაზებს თქვენ ახსენებთ ნებდით ბატონ ზურაბს, ფრაზები მინდაო შეგახსენათო თქვენ თქვით და მისი თანაგუნდელების ფრაზები შეახსენეთ და მე მინდა ასევე მისი თანაგუნდელების მხრიდან ბატონ ზურაბის თანაგუნდელების ფრაზა და განცხადება შეგახსენოთ თქვენ მინისტრთან დაკავშირებით კალდანკეთი. ბატონმა აკაკი მინაშვილმა მოიხსენია თქვენი მინისტრი პატა ზაქარიაშვილი დეინტეგრაციის მინისტრად და არა რეინტეგრაციის მინისტრად და მან თქვა რომ ასევე ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები ამბობენ რომ ზაქარიაშვილი არის არა საქართველოს მინისტრი, არამედ რუსეთის მინისტრი, რომელსაც ავიწყდება რომელი ქვეყნის მინისტრია. მე მაინტერესებს აი თქვენი შეფასება. რის საფუძველზე აკეთებს ოპოზიცია ასეთ განცხადებას? ეს მე არ მკითხოთ რის საფუძველზე, იმიტომ რომ მე ამაზე მართლა სერიოზულ არც ვიცი სერიოზულ კომენტარს ვერანაირად ვერ გავაკეთებ. ფრაზებთან დაკავშირებით აი ფრაზებთან აი ამ კონტექსტში აი რუსეთ თუ მე ვიდან გამომდინარე რომ ვისაუბროთ. თურმე რაზე არის მინისტრი ევროპისკენ თუ ამ კონკრეტულ შემთხვევაში ამ კონკრეტულ ასე ვთქვათ ფრაზაზე მთხოვთ კომენტარს, მე გეტყვით იმას, რომ მე ვფიქრობ ამ ადამიანებს, ვისი ციტირებას თქვენ მოახდინეთ,
საერთოდ მსგავსი ეს ხო სრულისილისწამება და აბსურდია, მაგრამ ასეთი ტიპის შეფასებების გამოთქმისას მე მაგალითად მათ ადგილას რაღაცნაირად მოუხმობდი მორალს და საკუთარ წარსულში ჩავეხედავდი, იმიტომ რომ ჩვენ ამ მიმართულებით, რასაც დღეს პაატა ზაქარიაშვილი და ჩვენი უწყება ხელმძღვანელობს კონფლიქტების მოგვარება. დაგვხვდა უმძიმესი მდგომარეობა. საქმიანობით შედეგით თუ უმოქმედობით ამას მიზეზბრალეულობაზე ახლა არ ვსაუბრობ, მაგრამ ამ მართველობის ნაციონალური მოძრაობის მართველობის პერიოდში მოხდა ფაქტობრივად ქვეყნის კიდევ უფრო მეტი დეზინტეგრაცია, ზუსტად რასაც ცილსწამებენ დავშოთ პაატა ზაქარიაშვილის, რომ ამოცანა გახლავთ, რა ხა ჩიხური სიტუაციიდან გამოიყვანოს ეს სამშვიდობო პროცესში, რომელშიც დაგხვდა, უმძიმესი მემკვიდრეობა კიდევ ერთხელ ვამბობ. Და ნებისმიერი ნაბიჯი, რომელსაც ჩვენ ამ მიმართულებით ვგავთ, არის სწორედ იმ სულის კვეთებით, რომ რამენაირად აი ეს ჩიხში შეყვანილი სამშვიდობო პროცესის შევძინოთ გარკვეული ასე ვთქვათ, დინამიკა. ხედავთ თქვენ რაიმე ნიშანს ამისას? ხედავ, გეტყვით რას? აი კონკრეტულად გეტყვით რას? იმიტომ რომ ჩვენ ბატონო ზურაბ განსხვავებით იგივე წინა ხელისუფლებისაგან, ჩვენ პოლიტიკას არ ვაგებთ ხმამაღალ პიარზე. მე მგონი ამაში დარწმუნდა უკვე სულ ყველა საზოგადოებაც, მოსახლეობაც, ჟურნალისტებიც და ალბათ თქვენც. ეს არ არის ჩვენი ამოცანა. ამიტომ ბევრი რამ რაც დღეს არ ხდება, ასე ვთქვათ, ფორმალიზებულად, ჩვენ ხშირად ამაზე ვერ ვსაუბრობთ, მაგრამ მინიშნებებს ვაკეთებთ, რა თქმა უნდა, საზოგადოება უნდა იცოდეს, უბრალოდ საქმე რომ არ დაზარალდეს, იმიტომ რაღაც კონკრეტულ ასე ვთქვათ, შეიძლება კონტაქტებზე არ ვსაუბრობდეთ ხმამაღლა. საქმეს ვაკეთებთ და ჩვენი ამოცანა და ჩვენი გასაღები კონფლიქტის მოგვარების სწორედ მდგომარეობს ჩვენს ევროპულ მომავალში. ამიტომ ჩვენს უყელა აი ეს იგივე განცხადებებს და ცილისწამებს უკავშირდება. ასე ვართ მონდომებული და მთელი ძალისხმევით სწორედ ამიტომ ვიბრძვით იმისაკენ, რომ ჩვენს ევროპულ მომავალს საფრთხე არ დაემკვიდროს, იმიტომ რომ კონფლიქტის მოგვარების ერთ-ერთი გასაღებია. ეს არის ის მომავალი, რომელსაც ჩვენ ვთავაზობთ აფხაზებსა და ოსებს. განსხვავებული მომავალი იმისაგან, რაც აქვთ დღეს. და ეს არის რუსეთის თქვენიცით როგორი გავლენა, რომელიც ყოველთვის კმაყოფილებას არ იწვევს ადგილობრივ მოსახლეობაში. ეს არის გზა, რომელთაც ჩვენ ზრუნავთ იმ ჩვენ დევნილებზე, რომელსაც ხშირად საუბრობენ ხოლმე. მე ყოველთვის ამ საკითხზე საუბრობ ჟენევაში, პირადად ვიღებ მონაწილეობას და ხშირად გვაბრალებენ, აი გავიწყდებათ. არ გავიწყდება ბატონებო, მაგრამ ამ დევნილებს შეძახილი კიაშვილი საქმე ჭირდება. ისინი უკვე 20 წელიწადია ასეთ პირობებში ცხოვრობენ და საქმე სამშვიდობო პროცესს ჭირდება. დაძვრა. აი ამიტომ ვიძახი მე, რომ ეს არის ინსტრუმენტების ერთობლიობა, ეს არის პოლიტიკა, რომელიც გათვლილია გარკვეულ შედეგებზე. ეხლა მე მახსოვს პარლამენტში თუნდაც ჩემი გამოცდილება, როცა კანონში შემოქონდა პირველი ასე ვთქვათ მოსმენით იყო კანონში ცვლილება, რომელიც მიმართულია ერთ-ერთი პატარა ნაბიჯია, მაგრამ გარკვეული ნაბიჯია იმისაკენ, რომ რაღაცა ხელი შეეწყოს სამშვიდობო პროცესს და მახსოვს დღეების განმავლობაში ნაციონალური მოძრაობის დეპუტატების ასე ვთქვათ ცილისწამება, მე სხვას არაფერს არ, რა თქმა უნდა დეპუტატები არიან და აქვთ ალბათ უფლება რომ გამოხატონ, მაგრამ ძალიან მძიმეა, როდესაც ისმენ ამას ადამიანებისაგან, რომლის მართველობის პერიოდში შეიქმნა ასეთი სიტუაცია. მოხდა ქვეყნის 20% ღია ოკუპაცია, მოხდა სამხედრო ბაზების გაექვსმაგება და ეს ხდებოდა, დაიწყო მართულხართები სხვათაშორის და მაშინ არ მახსოვს მე 2008 წელს ჩვენ იმის გამო რომ წავართვით ენერგობერკეტი და ბევრი ეკონომიკური ბერკეტი, მას სხვა არაფერი დარჩენოდა საქართველოს ასე ვთქვათ თავის გავლენის სფეროში დარჩენის მცდელობისათვის. სამწუხაროდ ჩემთვის სამწუხაროა, მიუხედავად ოპონენტების სადმე პირადი პატივისცემისა, სამწუხაროა დღევანდელი ხელისუფლება ამ ერთსაათიან დისკუსიაშიც ამ წესს ვერ აბარებს, რომ საბოლოო ჯამში მათი საუბარი არ მივიდეს იქამდე, რომ თითქოს ის, რომ რუსეთმა სამხედრო აგრესია განახორციელა, ეს მაინდამაინც რომელიმე კონკრეტული ხელისუფლების ბრალია. იმიტომ რომ ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვს, რუსეთი საქართველოს ბომბავდა და მცდელობა ჰქონდა და გააკეთა კიდევაც ოკუპაცია სამაჩაბლოში გამსახურდიას დროს, აფხაზეთი მოხდა შევარდნადის დროს, 2008 წელს სამხედრო აგრესია ვიცით და მინდა გითხრათ კონკრეტი, რომ ნაციონალურ მოძრაობაზე უბრალოდ ამის გადმოტანა მე ვფიქრობ, რომ არასწორია. ჩვენ ახლა საუბრობთ იმასთან დაკავშირებით, როგორ მოვაგვაროთ პრობლემა,
და კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ მხოლოდ ძალიან კაფიო განცხადებით, რაზეც ქალბატონმა ფიქრიამ ძალიან კარგად ისაუბრა, ჩვენ შევძლებთ ჩვენი სათქმელი უთხრათ მსოფლიოს. ეს ერთი, მერე მეორე. ძალიან კარგი, ჩვენ არანაირად მზადავართ, რომ ვაღიაროთ თუ რამეს გააკეთებს ხელისუფლება, მაგრამ თქვენგანაც ვითხოვთ იმას, რომ როდესაც რუსეთმა სამხედრო აგრესია გააკეთა და რეკორდულად უმოკლეს დროში ჩვენ შევძელით ახალი დევნილების, ახალი ტალღის, საცხოვრებელი სახლის მოგვარება თუნდაც, ხო? მე მახსოვს, რომ მაშინდელი ოპოზიცია, კი, როდესაც 43 თვეში აშენებ 9 და 11 სოფელს, შეიძლება მშენებლობის ხარისთანაც იყოს კითხვები, მაგრამ როდესაც მაშინდელი ოპოზიცია მთელ პიარს აგებდა იმასთან დაკავშირებით, ამასთან დაკავშირებით, ეს იყო სწორედ ჩვენი საზოგადოების ერთიანობის წინააღმდეგ გადადგმული ნაბიჯი. ჩვენ არა ვართ ამის მადლობა. ამიტომ ჩვენ დაგიფასებთ ყველაფერს, მაგრამ თქვენგანაც ვითხოვთ, რომ ის რაც გაკეთებულია, ამაზე ვთქვათ, რომ რაღაცა გაკეთდა და ამიტომ და მომავალზე როდესაც ვლაპარაკობ და ჩვენ მიგითითებთ რაღაცაზე, ამაზე ჩემი სურვილი იქნება, რომ თქვენ არ გაღიზიანდეთ და ოკუპაცია დეზინტეგრაციის მინისტრიაო, თქვენი თანაგუნდელი და ამაზე ვთქვა მოკომენტარი. როდესაც ჩვენ გვესმოდა არამკაფიო განცხადებები, განსაკუთრებით იგივე პაატა ზაქარიაშვილის მხრიდან და იყო ძალიან ახლოს იმასთან, ეთქვა რომ ომი დაიწყო საქართველოს და უთქვამს კიდევაც, მე მაქვს მისი განცხადებების სამონაწერი. როდესაც ასეთ რამეს ისმენ და მთელი ტვირთი გადააქ არა პუტინზე, არამედ გადააქ საკუთარ ხელისუფლებაზე, არ არის გასაკვირი, რომ ზოგიერთი ჩვენთაგანი ამგვარ განცხადებას აკეთებს. მაგრამ კიდევ ერთხელ ეს შეგვიძლია გვერდზე გადავდოთ და ჩვენ ვილაპარაკოთ იმაზე, რა უნდა გავაკეთოთ. და თქვენ რაც ილაპარაკეთ, რომ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა არის ევროინტეგრაციის გზაზე გადის, ეს იყო ჩვენი პოლიტიკაც, უამრავ განცხადებას და ციტირებას მოგიტანთ. თქვენ ციტირებს ამაში ბუნებრივია გეტყვი. ციტირებები კი არა, საქმე. ბატონ დავით მიხსენ საშუალება. შეიძლება ფაქტი კოალიციის წარმომადგენელი იყო და ჩვენ რა ვქნათ ჩვენ? ეხა თუ ამაში გაიმართეთ და ამწოვრეს საშუალება. თქვენ და თქვენ ერთმანეთს გააძახოთ ყოფილ 9 წელიწადზე, მაშინ რა ვქნათ დანარჩენმა საქართველოს? კაცრადაც მინდა ვთქვა. იცით რა, როდესაც ჩვენ არა ვართ, არანაირი წინააღმდეგი არა ვარ და პირიქით მივასალმებით კრიტიკას და საგნობრივ კრიტიკას და ყველაფერს, მაგრამ ერთ რაღაცაზე ერთალი გითხრათ. მე პირადად მაქვს ძალიან მწვავე რეაქცია ხოლმე რა. დე. როდესაც ნაციონალური მოძრაობის წინა ხელისუფლების წარმომადგენელი რაღაცა კრიტიკულ განცხადებას აკეთებს, ვთქვათ, მედიის თავისუფლებასთან დაკავშირებით, როდესაც ლაპარაკობს რაღაცა დეზინტეგრაციის მინისტრზე, დეზინტეგრაციაზე, ტერიტორიების დაკარგვაზე, ტოლვილებთან ურთიერთობაზე, ну რაღაცა არსებობს, იცით რა, იმიტომ რომ ეს მისაღები იქნებოდა იმ შემთხვევაში, თუ ის თვითონაც აღიარებს რაღაც საკუთარ პასუხისგებლობას იმ პერიოდზე მაინც. როდესაც თვითონ იყო ხელისუფლებაში, საქმემან შენმან გამოგაჩინოს რა თქმა უნდა. ისეთ შედეგი. როდესაც შედეგი გვაქვს ახეზე, ხო, შედეგი გვაქვს, დაკარგული ტერიტორიები შედეგი გვაქვს, ტოლვილებზე რო ლაპარაკობთ და დევნილებზე, ასევე შედეგი გვაქვს, იქ რო იქ მთელი ზონდერბრიგადებით იყო ეს დევნილებზე მართვა გამგებლობა იქა და უამრავი საწყობები აღმოჩნდა იქა, სადაც დევნილებზე განკუთვნილი ტვირთი. რა არის ტყუილი? ტყუილია. რა არის ტყუილი? ტყუილია და ამას. რა არის ტყუილი რა? აბსოლუტური ტყუილია, რასაც თქვენ ლაპარაკობთ. რა არის ტყუილი? კონკრეტულად აი რასაც მე რასაც ახლა ამბობ, აბსოლუტური ტყუილია და დღესაც რასაც თქვენი მინისტრი დევნილების ერთი წამი რა დავით, რასაც დევნილების მინისტრი დღესაც სახლებს აბარებს, ყველა სახლის მშენებლობა და ის პროექტები ზონდერბრიგადებიდან ბადრიბასიშვილი ტყუილია და არსებობს ესე გადაი რა ვქვია რა გადაგვიდეს მოგონილ ზონდერბრიგადებზე ნუ გადადიხართ, როგორც ჩვენ დავიწყეთ დევნილების მე ამიტომ გეუნები და როდესაც გერძი ამბავი აქვს იმით შეიძლება და გაცრებით უკვე 34000 გეუნებოდა არა უკაცრებით 34000 ნუბრაზდებით რა თქვენი ნუბრაზდებით კი არის ტყუილს თქვენ ნუბრაზდებით ნუბრაზდებით ამბობთ აბსოლუტურად როგორ ვარ ტყუილს გაცო როგორ მართავდით ტოლვილებს არ მახსოვდეს მაინც ახლა რა და რას აკეთებდი და რა ხდით ხალხიდან სახლს ახლა როგორ ხალხს ხდით სახლებიდან და უამრავი ფაქტია დაფიქსირებული კაცო გადაღებულია ახლა მაბრმავებ და ისე დავაკეთებ ახლა სწორედ ამაშია რა არ გაწყვეტინებდი ბატონო ზურაბ არ გაწყვეტინებდი პირილით ნუ ველაპარაკე პირილით არ ველაპარაკე მაგრამ უსინდისობასაც აქ საზღვარი მართლა რა რა უსინდისით როგორ უნდა წავუმოწო შენ პირადად ზურაჭიაბეროშვილმა თუნდაც მე პირადად და თო ზურაბიშვილს ან თქვენ ზოგადად ნაციონალურ მოძრაობას გაპატიებთ ბატონო არა უშენება კორექტურად ეხლა ძალიან ნერვიულობა ზურაბ ბატონო დავით უსინდისობას გაპატიებს. არ მოვიძებნე. შენი საპატიებელი ამჭირს მე. თქვენი საპატიებელი არაფერი არ ამჭირს და ნაციონალურ მოძრაობას. თქვენობით საუბრობ თუ შენობით. დაცნარ თუ შეწყვეტილი დაცნარ და შეგიძლიათ ისე გააგზავნოთ. ადგილი არ ყოდეს თქვენ მოგიწოდებთ რომ გააჩიროთ ბატონი იაბერაშვილი ძეს მე ვლაპარაკო. კი ბატონო, თუ შეიძლება მიცეს საშუალება ბატონ დავით. არა, ჩვენ არ დავაცადეთ.
არც ვცდილობთ გადაფარო. Არა, აბარასაკეთებ ეხლა. უბრალოდ ძალიან განერეულებული ხართ და მოგიწოდეთ რომ დაწერეთ. შეიძლება ბატონ ზურაბ მიფცეთ საშუალება ბატონ ზურაბს დაასრულოს აზრი. ერთი წუთი. მაგრამ მე განერეულობ და შეიძლება იმას რომ დაწერეთ. შეიძლება კორექტულად ბატონ ზურაბ. და არ მოვიროდი მართალი კითხა და იმიტომ ეს ადამიანი მაჩნია ცოტა რაღაცა შედარებით მაინც ხვებთან რაღაცას ინდის ნასახი აქვს და რაღაც იმისთან იდიოტობას მაინც არ იტყვის ასე ბატონი საპარიზე კარგია. შეიძლება პირდაპირ ეს შეიძლება. ღირსებაზე არ მეტყველებს კარგად როგორც ახლა საუბრობთ ბატონო. ასე ისე ჩემ ღირსებაზე ღირსებაზე კარგად არ მეტყველებს როგორც საუბრობთ. არ არის იდიოტობა რასაც ბატონი საყვარელიძე. არ დავით ძალიან კარგად. თუ შეიძლება კორექტულად. ჯობია რომ დაწყარდეთ და უფრო დაწყრებული მომბრძანეთ ხოლმე ეს. და უკაცრავად რა თუ შეიძლება ხა თუ შეიძლება ან გააჩერეთ ეს კაცი რომ ველაპარაკო. არა უმეჩები ყველაზე ამის მოთმენა ეთერში უბრალოდ არ შეიძლება თქვენ ბატონო ბატონმა დავითმა დაასრულოს და მე შემდეგ თქვენ მოგცემთ საშუალებას. Ну там вот это вот, я лапаракетиру. Ара, ну там, ара, я лапаракепит ихла, кац. Разу лапаракопта ка. დაასრულეთ თქვენი აზრი და შემდეგ ბატონო. შესაძლებელი, я думаю, საერთოდ ჩამოყალიბო ჩემი აზრი და ბატონო. Да, так вот, кисмен. Ки ბატონო, ماشي, მეტყვით. Ара აქვს როგორც ჩიკატილოს, ара აქვს მორალური უფლება რომ ილაპარაკოს ბავშვთა უფლებებზე, ხალთა უფლებებზე და როგორც ბრეივიქს ара აქვს ბავშვთა უფლებებზე ილაპარაკოს, ისე ара აქვს ზურაბჭია ბერავშის ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს სერიოზულად გველაპარაკოთ ჩვენ ახალ მედიის თავისუფლებას. არა, იმიტომ რომ მათ ჯერ კეთილი ინებონდა ის რაც მიხარული აქვს, ის აღიარო. ძალიან მარტივია ეს რა და ეხლა ცოტა რთულია, მე ზერ არ მივეკუთრები იმ ხალხს რომელიც ძალიან ემოციურად რეაგირებს ასეთ საკითხებს, მაგრამ უსინდისობას რო წავიგებ, ტყუილიაო მეუბნება, ესე იგი ჩვენ დავლუტობლებს თან გადავყევით, არაფერი არ წყობილა, არ ზონდები ბრიგადები არ ყოფილა, არც ის არ ყოფილა, მილიარდები გამოგიყვეს და 4 მილიარდი გამოგიყვეს და რა დღეს ჩააგდეთ, ხალხი საკლებიდან ყავდათ გამოხრელი გას. ანიქ რა დღეში ყავდათ იქ სამეგელოში წაიყვანეთ. დიდი მადლობა ბატონო. უცნობილი, არაფერი დიდი მადლობა არ უნდა. ფაქტებია ეს. ასე თავხედურად, თავხედურად ამოდი ხარ და წამყვანსაც მადლობა თქვენი აზრი დაფიქსირებისთვის ბატონ დავით. შეიძლება რომ როგორ შეიძლება ასე? როგორ შეიძლება ასე? რა თქმა უნდა მივცეთ ბატონო. ბატონ ფიქრია, სულ რაღაცაზე მინდოდა უბრალოდ არ მომეწით საშუალებას, ეხა მომეწით საშუალებას. კი ბატონო, გაძლიერეთ საშუალებას. კი ბატონო, გისმენთ ბატონ დავით. შეიძლება ბატონო, არ ვიწყებ თავიდან, ძალიან მარტივ რაღაცაა. არ დავსრულებია ჩემ ბატონ ბატონ დავით როგორც ჩანს, გისმენთ. განცხადება გაიქნა პარლამენტის საპარლამენტო უმრავლესობის მიერ მიღებული რაღაცა ესეთი 2 მილიონი. განცხადება და მართლაც და იყო პროვოკაციული განცხადება პრაქტიკულად ისაც შემოგთავაზა ნაციონალურ მუზეუმს, რომელიც პრაქტიკულად იქნებოდა პირდაპირი ჩარევა უცხო ქვეყნის საქმეებში, სადაც იყო დედის გინება პირდაპირ უკრაინის ამჟამინდელი ხელისუფლების და რუსეთის კიდე ცალკე. ის რაც იქნა მიღებული, იქნა ძალიან ზომიერი და ძალიან სწორი ტექსტი, სადაც უკრაინის ამბავის იყო ნახსენები სხვადასხვა და რომელსაც სხვადასხვა სწორადაც უმრავლესობა შეიმუშავა ის ტექსტი. ეს იყო ძალიან სწორი პოზიცია. ახლა გამოდიან და გვეუბნები რეზო რატომ იყო და ატო არ არის იქ, ესე იგი ისეთი რაღაც უფრო რადიკალური. ძალიან სწორი პოზიცია დაიჭირა ხელისუფლება იმ შემთხვევაში. ამიტომ, როდესაც ასეთ საყვედურებს ამბობთ, გასო ცოტა მე ნუ გიკვირთ რა რაღაცა ის პეტრის შეფასებები, იგივე აგი ბატონ საყვარელიძის ნაირი გამოდო, ხო, ეხა იმას შეუძლია მიძახოს წწოდეთ რუსეთულ მეუბნებს, იმას შეუძლია უძახოს თურმე იყო მოაღლატები და მე არ შემიძლია გამონათქვას. გამონათქვას პიროვნებაზე არ ვამბობ. აი ამ გამონათქვას იდიოტობა უწოდა ესა, თურმე გადაჭარბება და შეურაცხყოფა და ის არ არის შეურაცხყოფა დეზინტეგრაციის პირის მოაღლატეს რო ეძახი და რუსეთულ მეუბნებს რო ეძახი და აბასე კაცი მოაღლატე. ეს არაფერი არ ყოფილა. კორექტულად. მე პიროვნულად არავის არ მოგენებს შეურაცხყოფა. მე ნათქვამზე ვლაპარაკო. უკვე შემოგა. ამებზე ვლაპარაკო ბატონო. არ მივესალმები რომ დაწკარდით და მიხვდით რომ ეგ რიტორიკა უნდა შეგეცვალათ. ამას მივესალმები. შეიძლება ძალიან მოკლედ ვიტყვი, იმიტომ რომ მე მართლა ძალიან მაწუხებს აი ის მომენტი, რასაც ამ ეთერშიც მიუხედავად თემისა, ისეთი თემისა, რომელზეც თავიდან თითქოს რაღაც სხვანაირად განსხვავებული ყველა მესმის დავით, მაგრამ ერთი წამით იცი როგორი ვითარება არის, რომ მაშინ ჩავატაროთ ვადამდელი არჩევნები. მე ამ წუთში სულ არ მინდა, მაგრამ იმიტომ რომ რაღაცა ეს ხალხი აგირჩიათ თუ თქვენ წაირჩიეთ ესეთ ნემათ ოპონირების რეჟიმში პარლამენტში. რუსეთუმე სურო მეძახოს დავით საყვარელიძემ ან ნებისმიერმა ნახევარმა საქართველოს არ მივიღებ ნამდვილად საკუთარ თავზე და არ გაუბრაზდები ამას, იმიტომ რომ მაზე გამკიცდება ვინ არის მართლა რუსეთუმე, ვინ არ არის. ეს სწორედაც რო არ არის პრობლემა ნამდვილად, მაგრამ ის რომ
ოპონირება არის აუცილებელი დავით და ის რომ თქვა ცხრაწლიანი უბედურებები ერთი წამი ლაპარაკები რომ მე კარგად ვიყავ მე ყველა პერსონალურად მე ხარ ლაპარაკები დავასრულებ ერთი წამი თუ შეიძლება პოზიციიდან ლაპარაკები ის რომ 9 წელიწადზე ძალიან ბევრი სალაპარაკო გვაქვს მართლა თითოეულ ჩვენთაგანს ეს იმას არნიშნავს რომ იმან გადაფაროს ის რაც დღეს სალაპარაკოა იმიტომ რომ დათო ეს ხელისუფლება ერთი წელია ჯერ მოსული ხელისუფლებაში ჩვენ აი ორ კარგად ჩატარებულ არჩევნებზე ვლაპარაკობთ და მეთავადაც არაერთხელ აღმინიშნავს ეს მიუხედავად იმისა რომ ჩემ პოლიტიკურ ძალას ამ არჩევნებში შედეგი თვალსაზრისით არ ქონდა სახარბიელო ვითარება რბილად რომ ვთქვათ ხო მაგრამ მე ძალიან ველოდები როგორი არჩევნები ჩატარდება ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები იმიტომ რომ როდესაც საპრეზიდენტო არჩევნებზე მხოლოდ მეორე შედეგზე იყო კონკურენცია ჩვენ არ ვიცით რეალური კონკურენციის შემთხვევაში როგორ ჩატარდებოდა მაგრამ ამაზე არც ვლაპარაკობ იმიტომ რომ ეს იყო პოზიტივი, ეს პოზიტივი წაადგა იგივე ვილნიუსის სამიტზე ჩვენს ქვეყანას და ბუნებრივია ერთმნიშვნელოვნად ვამბობთ რომ ეს არის პოზიტივი, მაგრამ გვაინტერესებს ხვალ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები როგორ ჩატარდება, იმიტომ რომ ეს რეალურად ველოდებით რომ კონკურენტული არჩევნები იქნება. მედიასთან დაკავშირებით რომ გითხრათ ეხა რომ აი ჩემნაირი ადამიანისთვის მედია ძალიან გაიხსნა ვერ გეტყვით ამას ნამდვილად, იმიტომ რომ ძალიან დიდ პრობლემებს ვაწყდებით იმ მედიაშიც, რომელიც ყოფილ ხელისუფლებას უჭერს მხარს და იმ მედიაშიც, რომელიც დღეს ახალ ხელისუფლებას ის ჩვეულებრივი პრობლემები, რაც ძალიან ნაცნობია დათო ოპოზიციაში ყოფნის პერიოდში. სხვაობას ახლა იმაზე რო აღარ არის ლაპარაკი იმ მედიაში შევარდნაზე და დარბევაზე, ამაზე რა თუნდა ლაპარაკი ახლა. ეს მართლაც შეუდარებელი კატეგორიებია მასშტაბის თვალსაზრისით, მაგრამ ის რომ პრობლემები არის და ეს პრობლემები უნდა მოგვარდეს და იმის რომ თქვათ გავა რაღაცა პერიოდი ერთი საანგარიშო წელიწადი და რა პრობლემა ამისთან არის პოპულარული ხელისუფლება პირველ პერიოდში არის და მე როცა არაპოპულარული ხდება ბევრჯერ უწევს არაპოპულარულ რამეებზე წასვლა ეს რომ არ მოხდეს ხელისუფლებაში მოსულ ადამიანებს რომ არ გაუჯდეთ იმის განცდა რომ ჩვენ ვართ ხელისუფლებაში და ხა ჩვენ როგორ გვინდათ ისე მართლა დავინტერესდი თქვენ რა პრობლემა უნდა გქონდეთ თქვათ აი ფიქრია ჯეხრაძე ზოგადად არა ის პრობლემა რომ როდის მე გინახავთ თქვათ იგივე თუნდაც რუსთავი ორზე ნაციონალებისა და ქართული ოცნების გარდა დებატებში ვინმე მიწეული წარმომადგენელი არასაპარლამენტო ხელისუფლება აკეთებს ამას? არა, არ ვამბობ რომ ხელისუფლება აკეთებს, ამას აკეთებს ის ვიღაცა ნომაში. ტელეკომპანია მაესტრო თქვენთვის ხია იყო. არა, მე მაესტროზე არ ლაპარაკობ ამას. მაესტრო ხარია იყო და იმედია რომ ღია დარჩება და იმედი მაქვს რომ მაესტროსნაირ ტელევიზიებს ექნებათ სწორედ შესაძლებლობა იმისა რომ უფრო გაფართოვდნენ და უფრო მეტი შესაძლებლობა იყოს აბსოლუტურად გულწრფელად ამ შემთხვევაში ჩათვალეთ რომ პირადი სარგებლიდან გამომდინარეც კი ძალიან დიდი სურვილი მაქვს ამისა რომ ეს ასე იყოს და მოდი ყველაფერი გავაკეთოთ იმ მიმართულებით რომ ოპონირება რომ აუცილებელი არის და ოპონირების რეჟიმის გარეშე რომ ყველა ხელისუფლება გაველურდება ამაზე ეჭვი მე მგონი არ უნდა ავიღოთ ნუ აიღებთ ისეთ სტილს დავით ახლა მე მესმის რომ ძალიან რთულია მოითმინო მართლა ბევრი რამ თუნდაც მე სულ ცოფდებოდი, როდესაც დეკრიმინალიზაციაზე იწყებდნენ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები ეხლა ლაპარაკს და მთელი ცხოვრება გავლიეთ იმაზე ლაპარაკში, რომ ბიზნესის და ეკონომიკის დეკრიმინალიზაცია იყო აუცილებელი. კი, მაგრამ იმისათვის, რომ ჩვენ ვიყოთ მომავალზე ორიენტირებული, უნდა ვილაპარაკოთ დღევანდელ დღეზე და ხვალინდელ დღეზე. იმაზე ილაპარაკოს სამართალმა, აი აგერ სამართალშია მიცემული ეს კაცი და ნახოთ როგორ დასრულდება. მაგრამ მართლა ძალიან მნიშვნელოვანია, მოდი ამაზე შევთანხმდეთ რომ მარტო ის რიტორიკა რომ არ გამაგონოთ თქვენი ხმა, იმიტომ რომ თქვენ ძალიან ცუდები ხართ, მაგრამ ეხა იმ პოზიციიდან რომ იცი რა, შენ ცუდი ხარ, იმიტომ რომ მე კარგი ვიყავ, ეხა ამას ვერ მინდა. ხო, ეგ სხვა თემაა, მაგრამ უნდა ეხა და ყოველთვის მისაღებია. კი ბატონო, ყოველთვის მისაღებია და სრულიად გეთახვებით, იმიტომ რომ ნებისმიერი ხელისუფლებისათვის უდიდესი საფრთხე და მე მგონი ამაზე საქართველოს მისწავლა წინა ხელისუფლებების პირობებში ყველაზე დიდი საფრთხე არის საკუთარი თავი, რომელიც კრიტიკას არიღებს. იმიტომ რომ აუცილებლად მოსდი შეცდომები. და წეღან ჩვენ არა არგუმენტებზე საუბრობთ, დამოკიდებულ გამონათქვამებზე და იმას მოყვა ესეთი რეაქცია. მეც მინდა რომ თუ დასკვნით ნაწილში მოგვეცემა საშუალება პერსპექტივაზე ვისაუბროთ, მართლაც ალბათ მაყურებელს ეს უფრო აინტერესებს, რა გაინტერესებს. მაშინ ცოტა ვაჭაროთ ყველა დრო. ბოლოს რო ვთქვათ ერთი რამე შეიძლება. კი ბატონო, ერთი წუთი. ერთი წუთი გვაქვს და აი რამოდენიმე წამი თუ შეიძლება რომ ბატონმა ზურაბმა მოასწროს და თავის სათქმელი ყვას. ერთი რამეა,
ძალიან მნიშვნელოვანი ერთი წელი, ორი წელი და შემდგომ რა თქმა უნდა წლები გველოდება. Თავარი არის, როცა გამოწვევებზე ვსაუბრობდით, ეს არ არის იმდენად ხელისუფლების, ჩვენ მთლიან საზოგადოება უნდა შევინარჩუნოთ ერთიანობა ჩვენს ევროპულ არჩევანში. Ეს ჩვენი კონტექსტი და უკრაინის კონტექსტი ამითაც განსხვავდება დღეს და ასე ვთქვათ, სასწორი ჩვენს მხარეს არის. ამიტომ ყოველთვის ჩვენ ზეწოლაზე ვფიქრობთ ხოლმე, მაგრამ რუსებმა არ იციან ეგრეთ წოდებული რბილი ხელისუფლების გამოყენება, რასაც ეწავხიან თაფლაკვერს, მაგრამ ესაც რაღაცა წამახალისებელ ინსტრუმენტებს ახლა ხშირად ახსენებენ ხოლმე მეზობლებს, რომ აი მხარს უჭერენ და ასე შემდეგ. Arts ეს არ არის გამორიცხული, რომ რაღაცა სხვა ინსტრუმენტები იქნა შემოთავაზებული, მაგრამ მნიშვნელოვანია ჩვენ გავაცნობიეროთ, რომ ასოცირების შეთანხმება ერთი დივიდენდი, ვაჭრობა და ვიზა, და ვიზა არ არის ამის ნაწილი, მაგრამ ზოგადად ევროპასთან ინტეგრაცია, ვიზა კი არ არის ან კონკრეტულად განათლების პროგრამაში მონაწილეობა. ეს არის ქვეყნის გადარჩენის, განვითარების მოდელის არჩევანი. ამიტომ უნდა ვიყო ჩვენ პრინციპულები ამ გზაზე. საქართველოს ხელისუფლება არის სრულიად მონოლითური ამ საკითხში. მადლობა. ბატონ ზურაბ. ძალიან დიდი მადლობა, რომ მეძლევა მეც საშუალება. მადლობა ქალბატონ ფიქრიას, რომელმაც რაღაც ხიდის როლი შეასრულა, იმიტომ რომ ბატონი დავითი იყო აღელვებული, რასაც ბუნებრივია, მე მაინც ღიმილით უყურებ ამას. და ღიმილით უყურებ ძალიან მარტივი მიზეზის გამო, იმიტომ რომ როგორც წეხანთქვი საგარეო პოლიტიკაზე, რომ რაღაცნაირად, როდესაც რეალურად ტესტის ჩაბარება ხდება ხოლმე, მაინც უბრუნდება ქართული ოცნება თავის ძველი ცოტა ილუზორულ რიტორიკას, აქაც ესე მოხდა. ჩვენ ვილნიუსში დღევანდელი ხელისუფლება და ეს ილუზორული რიტორიკა რა არის უკაც რაღაცეთ. ასე შევს ილუზორული რიტორიკას უბრუნდება. შეიძლება რომ დავასრულო. ხო, გეკითხები, თქვენ თვითონ უბრუნდება ძველი ილუზორული რიტორიკას. მე წამყვანის კითხვაზე ვპასუხო. რომელი რიტორიკა მომეცით საშუალება? გამიგეთ მას. ისმენ ბატონო. ასევე ჩვენ ვილნიუსში დღევანდელი ხელისუფლება ბუნებრივია ამბობს და აქაც იყო ნათქვამი იმის თაობაზე, რომ ჩვენ ევროპული სტანდარტებისკენ უნდა ვიაროთ. ევროპული სტანდარტი ერთი რასაც გვეუბნება, რომ ნამდვილად უნდა შეგვეძლოს კრიტიკის, ზოგჯერ მიუღებელი კრიტიკისაც ძალიან არაემოციურად და წყნარად მოსმენა. ჩვენ აქ ვართ იმიტომ, რომ თქვათ ჩვენი არგუმენტები. ეხლა თქვენ ნოტაციებს ვიკითხავთ თუ რა საქმე? ბატონ დავით, მე არა დახო კაი არა რომ გაწყვეტინებენ ხო არა? კაი ყოფილა. თქვათ ჩვენი არგუმენტი, მე არ მეშლება, არ მეღვევა, ზრე შემძლია, შემძლია გავაგრძელო. გასაგებია, შეწყვეტილი ის მაინტერესებს ეს რასაც. შეწყვეტილი შემძლია გავაგრძელო. ასე შანსი შეგვიძლია. გავაგრძელებ რომ ამიტომ ჩვენ აუცილებელი რომ გადავიდეთ იმ ეტაპზე. ბატონო, აინტერესებს ბატონო დავით, რას ნიშნავს ილუზორული რიტორიკა? ამაზე განმარტება მე ჩვენი საუბრის დასაწყისში საგარეო პოლიტიკასთან დაკავშირებით უკვე ვთქვი, ალბათ გამეორებას აზრი აღარ აქვს. შეგვიძლია ეთერის მერე გავუმეორო ბატონ დავით ცალკე, თუ მაინდამაინც ეს ჭირდება. ეთერში მაყურებელმა მოისმინა და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ როგორ კონსტრუქციულადაც დავიწყეთ ეს ეთერი, ამ ტიპის დიალოგი უნდა გავაგრძელოთ. რა თქმა უნდა, ზოგჯერ საპარლამენტო ოპოზიციის მხრიდან იქნება იმგვარი ნაბიჯები, რასაც ქალბატონი ქეთი ლაპარაკობდა, როდესაც ფილიბასტერის მეთოდი იყო გამოყენებული, როდესაც მცდელობა იყო ხელისუფლების მხრიდან, რომ ოკუპაციის კანონში შესულიყო ცვლილებები, ესეც ჩვეულებრივი საპარლამენტო ცხოვრების ნაწილია და ამან არ უნდა გაგვაღიზიანოს. ჩვენ ასეთი მძაფრი რეაქციები უფრო უხეში სიტყვებით პარლამენტის ტრიბუნიდანაც კი მოვისმინეთ შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილის მხრიდან, რომელსაც ბოდიშის მოხდა მოუწია. ჩვენ რა თქმა უნდა კავკასიელები ვართ, ემოციურები ვართ, სიკორსკი სწორად სწორად იმ სიტყვებს ადარებთ, ჩემ სიტყვებს ვერ გავიგე. სწორად შენიშნა, მაგრამ კიდევ ერთხელ ჩვენ ვართ თუ გაცრავა. იმედია რომ იმ სიტყვებამდე ამეთეს არ არის. არა, მე დრო და რატო ლაპარაკობს ვერ გავიგე. რაზეა ლაპარაკი? რა იგულისხმეთ ერთ საინტერესოა. ან მე რა გითხარი, ძალიან მე რა თქვა და მე რა ვთქვი მე რა გაიმეორე. ესე იგი, ეს არა ვაძაზო ამობდე ხა, ცოტა პასუხი აგოთ. ეს უკვე ესეთერი მიდის ბატონ დავითიდან რაღაც ჯიგრის აწონვის იმისკენ მიდის უკვე რა ქვია. დიდი თემისკენ მიდის. ეს შეგვიძლია ასე ვთქვა საუბარი განვაგრძოთ. არ მარტივ რაღაცას გეკითხეთ. განვაგრძოთ ეთერის მე. დიდი მადლობა. რომ მეც აღარ მარტივ რაღაცა გითხეთ ხო რა როდის მოკმართეთ ისე როგორც თუნდაც იმან მიმართავენ. შეგიძლიათ გადაახვიოთ ესეთი და არა, დაახლოებით ხვდები რა უნდა, მაგრამ ნუ ახლა კარგი, დიდი მადლობა.
დიდი მადლობა დავასრულოთ. დავასრულოთ ჩვენი საუბარი. უღრმესი მადლობა ზურაბ. კარგი იყო ის პოზიტივით, რომელიც ოლიმპიადის თემასთან დაკავშირებით ხელისუფლების პოზიციაში მინდოდა საუბარი. მე პირადად მინდოდა საუბარი ოლიმპიადის თემაზე, თუმცა დრო აღარ დავა. იმედია, რომ დარჩენილ დროში ცოტა უფრო წინ და წავიდეთ. არა, მე მგონია ოლიმპიადასთან დაკავშირებით რა პოზიციაში. დიდი მადლობა, აღარა გვაქვს ამის დრო. ძალიან დიდი მადლობა ფიქრიაჩი ხაძეს, ქეთი ციხელაშვილს, ზურაბ ჭიაბერაშვილსა და დავით ზურაბიშვილს უღრმესი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ასეთი იყო დღეს არგუმენტები. ჩვენ დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში ხვალ, ზუსტად 23 საათზე კვლავ არგუმენტები გავა, ასე რომ დროებით.